ვისაუბრებთ ისრაელსა და ირანს შორის მიმდინარე ომზე. ისრაელი წლების განმავლობაში ღიად აფრთხილებდა დასავლეთს, რომ დრო არ მუშაობდა მშვიდობას. ეს დარტყმები რაც იყო მიღენებული, შეიძლება არ აღმოჩნდეს საკმაოდ. ირანი ღიად ამბობს, რომ ისრაელის სახელმწიფო არ უნდა არსებობდეს. ყველა ვისაც კი აიათოლა ხამენეი ესალმება და ხელი ჩამოურთმევია, პრაქტიკულად ყველა განადგურებულია და მათთვის ირანი უფრო საფრთხეს წარმოადგენს ვიდრე ისრაელი. ეხლა ისრაელი აკეთებს დიდ სამსახურს უწევს სხვა სუნიტურ ქვეყნებსაც რა. ბირთვული დაძრა ახლო აღმოსავლეთში და ისლამურ სამყაროში იქნება დომინოს ეფექტის მქონე. თუ შეერთებული შტატები ჩაერევა, ბუნებრივია, გაცილებით უფრო მონგებიან პოზიციაში აღმოჩნდება ისრაელი. ძალიან ძვირფასი რესურსია სხვათა შორის ირანელი ატომური მეცნიერების განადგურება. ისრაელისთვის პირველი წაგებული ომი, როგორც შენ სწორად თქვი, არის ბოლო წაგებული ომი. ანუ ისtildeობს, რომ ისეთი როგორც ირანია გახადოს ყველა სხვა სახელმწიფო. რეალისტურია, რომ მათ რაღაც შეთქმულება მოუწყონ უკვე 86 თუ 87 წლის აიათოლას, რომელიც რაღაც ბუნკერში ზის. ამიტომაც ირანზე ნდობა საქართველოს მხრიდან მით უმეტეს არ შეიძლება, იმიტომ რომ როგორ აისახება ეს ომი უკრაინაში მიმდინარე ომზე. ირანის შანსი თუ მიეცემა, ის არასდროს არ თქოს კავკასიაზე უვარს. ეს ოპერაცია შეიძლება გაცილებით დიდხანს გაგრძელდეს და ამას აღარ ეყოფა ისრაელის რესურსი. გამარჯობა, ეთერშია გადაცემა აპოლიტიკური კოდი YouTube პლატფორმაზე. მისმინე, გამოიწერეთ ჩვენი არხი YouTube-ზე, ასევე გამოგყავით Facebook-ზე, TikTok-ზე, Instagram-ზე. დღეს დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ისრაელსა და ირანს შორის მიმდინარე ომზე, ასევე იმ რეგიონალურ გამოწვევებზე, რომელიც ამ კონფლიქტს შეიძლება ახლდეს და რავი, ნაწილობრივ იმაზეც, რომ რა ასე ხო შეიძლება ქონდეს ამ ყველაფერს საქართველოს რეალობაზე. დღეს ჩვენ გადაცემის სტუმარი იქნება პროფესორი გიორგი კობერიძე, კონფლიქტოლოგი. გიორგი, გამარჯობა. სასიამოვნოა შენი ყოფნა ამ გადაცემაში. ზოგადად ყოველთვის კონფლიქტებზე თუ რასაკითხზეც არ უნდა იყოს, ყოველთვის კომპეტენტური ხალხი მოვიწვიო. აი, მაშასე ირანი, მოკლედ რამდენიმე დღეა რაც გრძელდება ისრაელის თავდასხმები ირანზე და ირანის პასუხიც, თუმცა თუ შევადარებთ პირობითად მასშტაბებით, აქეთ მხარეს არის ძალიან ეფექტიანი გამოყენება სამხედრო შესაძლებლობების და ირანის ხრივ 22 მშვიდობიანი მოსახლის სიკვდილით გამოიჩინეს თავი ბრჭყალებში, მოდი ესე ვთქვათ, თუმცა მეორე ხრივ მშვიდობიან მოსახლეობაზე თავდასხმა შეიძლება განიხილო როგორც ირანის სტრატეგიის ნაწილიც რა, არის ხა ამაში რაღაც ცივსისხლიანი, მაგრამ ლოგიკა, მაგალითად, გუშინ თუ არსებობს ფეთახ-თიქვაში 3 ადამიანი საერთოდაც გამაგრებულ ოთახში პირდაპირ მოხდრის შედეგად გარდაიცვალა. ანუ პრინციპში ამას აქვს ეფექტი, რომ პირობითად რკინის გუმბათი ისე ვერ მუშაობს, როგორც უნდა ვთქვათ, სასურველი იქნებოდა, რაც გასაგებია, მაგალითად, გადატვირთულობით, ხო, იგივე საერთაშორისო თავდაცვის და ეს პრობლემა დრონების ტექნოლოგიების განვითარების შედეგად უფრო მეტად დაუდგება ისრაელი იქნება თუ სხვა ქვეყნები აქ ელემენტარულად თავდასხმის საშუალებები გაცილებით იაფი არის ვიდრე თავდაცვის საშუალებები და ელემენტარულად ეკონომიკური ფაქტორიც იქონიებს გავლენას, სანამ არ მივალთ რაღაც თავდაცვის იაფ საშუალებამდე, იგივე ლაზერული იარაღი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში პერსპექტიული. ეხლა ირანზე თავდასხმები რა ვიყოთ, ანუ დარტყმები განხორციელდა ინფრასტრუქტურაზე, დარტყმები განხორციელდა მათ შორის ბირთვული იარაღის შესაქმნელად საჭირო ინფრასტრუქტურაზე, ნეთანზეის და ფორდოს და ისფაჰანის ობიექტებზე და ასევე ლიკვიდირებულია პრაქტიკულად მთელი გენშტაბი და ისლამური რევოლუციის ცველთა მთელი მეთაურობა რა, რომ სურათებს რო გადახედო, მემეები გაჩნდა უკვე სოციალურ ქსელებში, რომ ყველა ვისაც კი აიათოლა ხამენეი ესალმება და ხელი ჩამოურთმევია, პრაქტიკულად ყველა განადგურებულია და პლუს მიდის საუბრები იმაზე, რომ
მოითხოვეს რუსეთში, ესე ვთქვათ, თავშესაფარი, საკმაოდ მაღალი თავმდაბლობის პირებმა და რუსებმაც მისცეს რაღაც გარკვეული გარანტიები რა. და ნუ ესე ვთქვათ, როსტოვში მყოფ იანუკოვიჩი და მოსკოვში მყოფ ასადს შეიძლება ვიღაცები შეუერთდნენ, პლუს გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეს რამდენიმე დღე რაც დაიწყო ისრაელის შეტევები, აიათოლა არის რაღაც დაცულ ბუნკერში თავის ოჯახის წევრებთან ერთად. დავიწყოთ ისრაელის შეტევები, ანუ რამ განაპირობა და რამდენად ეფექტიანი იყო შენი აზრით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისათვის და მოდი დავიწყოთ იმ ფაქტით, რომ ეს ყველაფერი რაც ახლა ხდება, სრულიად მოსალოდნელი იყო. მოსალოდნელი იყო არა იმიტომ, რომ დავუშვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში ახლა დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია, არამედ იმიტომაც, რომ ისრაელი წლების განმავლობაში ღიად აფრთხილებდა დასავლეთს, რომ დრო არ მუშაობდა მშვიდობაზე. რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ, რომ ირანს თითქოს უნდა და მშვიდობა, თითქოს ირანს ატომური პროგრამა უნდა და მისი ენერგეტიკისათვის და ასე შემდეგ, რეალურად ინდიკატორები არსებობდა იმასთან მიმართებით, რომ ირანი ცდილობდა შეექმნა გარანტია, ზუსტად ისეთივე გარანტია, როგორც ეს ჰქონდა ჩრდილოეთ კორეას. ეს გარანტია არის ბირთვული იარაღი. ბირთვული იარაღი, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი თავდაცვის პოტენციალის მქონე. ეს არ ნიშნავს, რომ ის რაღაცა ჩამოაგდებ ქალაქებში, აგრესიულ ომებში, მაინც და მაინც ეგ დაკვეთა ზოგადად არ არსებობს, თუმცა ირანის შემთხვევაში აუცილებლად ამას აღნიშნავთ, რაც დაბუძველი შეიძლება ქონოდა, მაგრამ მისი, ესე ვთქვათ, თავდაცვის ეფექტიანობა და ის რომ ვერ ბედაო ატომურ სახელმწიფოზე თავდასხმას ეს რაღაც პოლიტიკური დათქმა თითქოს არსებობს. მაგრამ ისრაელს ჰქონდა უფრო მარტივი ხედვა ამასთან დაკავშირებით. ისრაელი ამბობდა ეგეთ რამეს, რომ თუკი ჩვენ ვიხილავთ ბირთვული იარაღის მქონე ირანს, მას ექნება არა მხოლოდ შეუღწევადობა შიგნით ეს რეჟიმი იქნება ძალიან ხისტი და მყარი, რომელიც ღიად აფინანსებს ტერორიზმს, მათ შორის აფინანსებს ჰუთებს იემენში, მათ შორის აფინანსებს ჰეზბოლას ლიბანსა და ერაყში, ჰეზბოლას განშტოებას სახალხო მობილიზაციურ რაზმებს, ასევე აფინანსებს ჰამას. და ყველა ეს წარმონაქმნი, ისევე როგორც ირანი, ღიად ამბობს, რომ ისრაელის სახელმწიფო არ უნდა არსებობდეს. ანუ ისრაელის არგუმენტი არის ეგზისტენციალური. ის ამბობს, რომ მე ირანზე კი არ ვილაშქრებ იმიტომ, რომ დაუშვათ მე ირანი არ მომწონს, რეჟიმი არ მომწონს მხოლოდ. არამედ იმიტომ, რომ ირანი ქმნის ეგზისტენციალურ საფრთხეს და არის გენოციდზე წამსვლელი ძალა. ეს არის მისი პოზიცია. ირანი რეალურად იმას არ უარყოფს, რომ ის ისრაელის წინააღმდეგ გამოდის. ირანი არც იმას არ უარყოფს, რომ ის აფინანსებს რიგ ტერორისტულ ორგანიზაციებს, უბრალოდ მასთვის ეს ყველაფერი არის თითქოს პალესტინის გათავისუფლების ოპერაცია და ეს არის რაღაც თავის დაღწევის რეალობა. თუმცა სინამდვილეში ჩვენ შევხედოთ, ეს არის რაღაცა ორ ან სამხრივი შრე და არ არის მხოლოდ ერთი და ორი. აი მოდი შევხედოთ ასე. ირანი ღიად ცდილობდა შეექმნა შიიტური რკალი. შიიტური რკალი, რომელიც იწყებოდა თეირანიდან, გრძელდებოდა ერაყში, სირიაში, ლიბანში და უფრო სამხრეთით ეს იყო იემენი. ამით ის იყო მიმართავდა წმინდა და ესეთ რაღაცა დომინაცია შიიტურ სამყაროში და ცდილობდა ამით შეეკავებინა არა მხოლოდ ისრაელი და ისრაელზე მოეხდინა ერთგვარი სერიოზული ზეწოლა. არამედ დაებალანსებინა საუდის არაბეთი და ზოგადად სუნიტური სამყარო. ამიტომაც ესე ვთქვათ, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ, არის მხოლოდ არა ის, რომ ისრაელი ცდილობს ირანის, ესე ვთქვათ, ასუსტებას და შეკავებას, რომელიც ღიად მართლაც დომინაციური ხედვები გააჩნია ახლო აღმოსავლეთთან მიმართებით, არამედ იმიტომაც არიან აღმოსავლური სახელმწიფოები, მათ შორის სუნიტური სახელმწიფოები, საუდის არაბეთი, იემენი, იორდანია უკაცრავად, იგივე სირია, ენაკლებად ნეიტრალურ ან პირიქით პროებრაულ პოზიციაში, რომ მათთვის ირანი უფრო საფრთხეს წარმოადგენს ვიდრე ისრაელი. ამიტომ ეს არის ერთგვარი ცივი ომის ცხელი ფაზა ახლო აღმოსავლეთში, შეიძლება ვთქვათ, შიიტურ და სუნიტურ სამყაროში. რომელიც სხვათა შორის დიდი ხანია მიმდინარეობს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 680 წლის შემდეგ ქარბალას ბრძოლა რომ მოხდა, მას შემდეგ მიმდინარეობს ეს ყველაფერი და ამის უბრალოდ გამოვლინების რაღაც სხვადასხვა ფაზას ვადენებ თავს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ერთი ესეთ პატარა ელემენტი. ირანი ამ ატომურ პროგრამაზე მუშაობდა 70-იან წლებში, უფრო 70-იან წლებიდან მოყოლებული უფრო აქტიურად, მიუხედავად იმისა, რომ მას ატომური პროგრამა 50-იან წლებში შეექმნა. მაშინ ჯერ კიდევ შაჰი იყო რეჟიმი, შაჰის ხელისუფლება იყო, პრო-დასავლური ხელისუფლება ჰქონდა მას, მაგრამ
80-იან წლებიდან მოყოლებული მისთვის პრიორიტეტული გახდა ამ ატომური ბომბის ქონა ერთის მხრივ, იმიტომ რომ მართლაც ირანი ექციათ შეუღწევად ციხესიმაგრედ და მეორეს მხრივ ყოფილიყო ერთადერთი ისლამური სახელმწიფო პაკისტანის გარდა, რომელსაც მაშინ არ ქონდა ბირთვული იარაღი, მაგრამ პაკისტანის გარდა ერთადერთი ისლამური სახელმწიფო, რომელსაც ექნებოდა ბირთვული იარაღი და შესაბამისად მოახდენდა კონსოლიდაციას მთელს დასავლურ სამყაროში. სხვათა შორის პაკისტანს როცა ბირთვული იარაღი აქვს, ის მოაზრებული როგორც დამაბალანსებელი ინდოეთთან. და ირანის შემთხვევაში ეგრე არ არის. ეს სხვათა შორის იყო მეორე ხედვაც, რომ თუ კი იმდენად ძლიერი და დომინანტური იქნებოდა ირანი, ასე თქვა, შიგნიდან და გარედან, უკაცრად გარედან, რომ შიგნიდან რიგი უმცირესობები, მათ შორის აზერბაიჯანელები, ქურთები, ბალოჩები და ასე შემდეგ ვერ გაბედავდნენ აჯანყებას ვერასდროს. იმიტომ რომ ვერავინ ვერ გაბედავდა ირანის შიდა საქმეებში ჩარევას. პირველ რიგში კი საუბარი მაქვს, რა თქმა უნდა, იგივე პაკისტანზე, რომელშიც ბალოჩებს იყენებს ძალიან ეფექტურად, აზერბაიჯანზე, რომელიც სამხრეთ აზერბაიჯანის პროექტს საბოლოო ჯამში არ უარყოფს და ცდილობს რომ აზერბაიჯანული უმცირესობა გამოიყენოს და საომალოდ ამის შანსები არსებობს რომ გააკეთოს ეს ყველაფერი. უმცირესობის ზომა საკმაოდ დიდია. ხო, 18 მილიონამდე, ხო, 18-20 მილიონია დაახლოებით. სხვათა შორის სამხრეთ აზერბაიჯანის პროექტი არსებობდა სტალინის პერიოდში, დიდი ხნის განმავლობაში, უფრო ადრეც პრინციპში ის, როდესაც 1820-იან წლებში მარცხდება, ასე ვთქვათ, ირანი რუსეთთან და თურქმანჩაის ზავი იდება, ამით იყოფა აზერბაიჯანული მოსახლეობა ორ ნაწილად და ეს აზერბაიჯანში კარგად ახსოვთ. ამიტომაც ეს ტრაგედია მათთვის, ნაციონალური ნარატივში ესეთი ტრაგედია არის მოხსენებული, ირანთან არის დაკავშირებული პირდაპირ აქედან გამომდინარე ყველა მეზობელი, რომელიც ირანის ირგვლივ არსებობს, პოტენციურად ირანის სიძლიერის შემთხვევაში იქნებოდნენ მასთან უფრო ფრთხილი და მის სისუსტიდან გამომდინარე იქნებიან უფრო მეტად თამამები. ამიტომაც ეს არის ერთგვარი პანდორას ყუთს ვერ ვიტყოდი, მაგრამ ეს არის ერთგვარი გამხსნელი, რასაც ახლა ჩვენ ვადენებთ თვალს, რასაც შეიძლება მოყვეს უფრო მეტი ინტენსიური დაპირისპირებები ირანთან მიმართებით არა უშუალოდ ისრაელიდან, არამედ მისი მეზობლების მხრიდანაც, ან რა თქმა უნდა ეს იყოს პირიქით შეიძლება შემოbrunება იმ გაგებით თუ კი ირანის რეჟიმმა მოახერხა გადარჩენა და დროის ასე ვთქვათ მოგებაც შეეცადა მას და ის ამას ცდილობს კიდეც, ამბობს რომ მე ატომურ ბომბს არ ვქმნი და მოდი მომელაპარაკეთ, შეიძლება იმუშაოს თავის შეცდომების გამოსწორებაზე. ერთ მომენტი რაც პარამრაკი შენ ამას წამოწევს საუბარი, ანუ პირველი რომ ბირთვული პროგრამა ირანისაც მშვიდობიან ატომზე იყო საუბარი, სულ თავად აცხადებენ, რომ ეს მშვიდობიანი მიზნებისთვის გჭირდება და ასე შემდეგ. უბრალოდ 2023 წელს მაგატეს დამკვირვებლებმა უეცად ფორდოს facility როგორ იქნება დაწესებულება. ფორდოს ბირთვულ ობიექტზე, მოდი ესე ვთქვათ, აღმოაჩინეს 83.7%-ამდე გამდიდრებული ურანის ნაწილაკები. ხო. და ამაზე ირანის პასუხი იყო, რომ ანუ შემოგვემდიდრა იყო ქართულად, რომ ვთარგმნოთ, შემთხვევით მოხდაო რა, შემოეჭამას ვარიანტი გამოვიდა რა და ნუ ეხლა ამის ბუნებრივია არავის არ ჯერა და ბუნებრივია რომ ისრაელი ამას ყოველთვის აქცევდა მომენტებულ ყურადღებას და აი მომენტებულ ყურადღებას რაც შეეხება კიდე ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია ბირთვული სახელმწიფოების უმრავლესობას მართლაც ბირთვული იარაღი გარანტიად სჭირდებათ ხო და თუ ვიღაც ძალიან არ გაგიჟდა რომელიმე სახელმწიფოს მეთაური აი ჩრდილო კორეაც რო ავიღოთ ჩრდილო კორეისთვისაც ზუსტად ეგ არის ბირთვული იარაღი რა გარანტია რომ არავინ დიდად არ ჩაერევა მის საქმეებში მაგრამ ირანთან აქ არის ერთი რამე მნიშვნელოვანი რომ ირანში არის შიიტური იდეოლოგია ანუ მე-12 იმამის მიმდევრები არიან ანუ ამ იდეოლოგიის მიმდევრებს შიიტებს სჯერათ რომ არის მე-12 შემალული იმამი რომელიც გამოვა განკითხვის დღის წინ და აი ეს მაჰდი მესია რა ქრისტიანულად გადავთარგმნოთ მესია განიკითხავს შემდეგ ყველას გამოასწორებს ყველანაირ უსამართლობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა ნუ ჩვეულებრივი განკითხვის დღე არის თავისი მესიით და აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი რომ იერუსალიმი ისლამში არის სიწმინდით მესამე ქალაქი ხო თუ ქრისტიანობაში არის პირველი ქალაქი ისლამში არის მესამე ქალაქი და ესე ვთქვათ განკითხვის დღის წინარე ეტაპი არის იერუსალიმში მაჰდის ლაშქრობა მორწმუნეებთან ერთად რომ იქ დაამარცხოს გლობალური სატანა
და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ თუ დაუშვათ ქრისტიანობაში განკითხვის დღე დგება, მაგრამ შენ არანაირი ვალდებულება არ გაქვს ამას, შენი ქმედებებით ხელი შეუწყო და ასე შემდეგ, შიიზმში ოდნავ განსხვავებული, ანუ იქაც ბუნებრივია განკითხვის დღე მაინც ალლაჰის ნება, მაგრამ შენ შეგიძლია უსამართლობის გამოსწორებას შენი ქმედებებით ხელი შეუწყო და ატომური იარაღის, ატომური ბომბის მიღების შემთხვევაში ირანმა შეიძლება გავში რაღაცა განახორციელოს უბრალოდ იმიტომ რომ ამას სჯერათ, ანუ განკითხვის დღის მოახლოება მათთვის აი რაღაც ძალიან სასურველი და კარგი რამ. რა და ახლა რომ წარმოვიდგინოთ სცენარი, როგორ აახლოვებს მაგალითად აიათოლა განკითხვის დღეს ისრაელის ბირთვული დაბომბვით, ხო? არც თუ ისე უკვე რაღაც არალოგიკურად ან მოულოდნელად გამოიყურება, იმიტომ რომ თუ წარმოვიდგენ რელიგიურ ფანატიკოს, რომელსაც სჯერა რომ განკითხვის დღე უნდა მოაახლოვოს ისრაელის დაბომბვით და რაღაც გლობალური სატანის განადგურებით, მაშინ ამ ფანატიკოს თუ ხელს ჩაუვარდება ატომური იარაღი, ის არავითარი, ესე ვთქვათ, თავდაცვითი ფუნქციების შესრულებას არ დაიწყებს. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება თავდაცვითი ფუნქცია ქონდეს. პლუს შენ რო გაიხსენო, ანუ ამათი რიტორიკა ხომეინიდან დაწყებული, ისრაელი გამოცხადებულია კიბოდ, რომელიც უნდა ამოიკვეთოს თეირანში თორსდები ეგრეთ წოდებული საშინელი სამსჯავროს საათია, რომელიც 2050 წლამდე ითვლის დროს, ანუ ეგრეთ წოდებული countdown-ია, დროის ათვლა, რომ აი ამდენი ხანია დარჩენილი ისრაელის განადგურებამდე. ანუ ეს ყველაფერი, ანუ არ მალავენ ამას ამ თავიანთ განზრახვას. ამბობენ, რომ ჩვენ ისრაელი როგორც სახელმწიფო უნდა გავანადგუროთ. ანუ იგივე პაკისტანში რო ამოდი, ინდოეთისგან თავდაცვითი სჭირდება რა, მაგრამ პაკისტანს არსად არ აქვს გაცხადებული, რომ აი დელი უნდა გაანადგუროს 2050 წლამდე. როდესაც აქეთ ეს არის, ანუ აქ ისრაელის პოზიცია ხო გასაგებია, უბრალოდ სამწუხაროა, რომ დანარჩენი მსოფლიოს დიდად ყურადღებიანი არ იყო ამის მიმართ. რა, იგივე პირობითად რო ავიღოთ რუსეთის ინტერესებში, აი გლობალურ ინტერესებში, არა პუტინის ინტერესებში, რუსეთის ინტერესებშიც რაშია, ხა ისრაელის განადგურება პირობითად რო ავიღოთ რა და ანუ ეგ მომენტი ხშირ შემთხვევაში რო აი გარანტიის ნაცვლად პირდაპირ განადგურების იარაღად იქნება გამოყენებული, ეგ მომენტი ხშირად ეპარებათ. რა მეორე მხრივ ეხა ეს დარტყმები რაც იყო მიყენებული შეიძლება არ აღმოჩნდეს საკმარისი რა ხო ანუ ვისაუბრეთ ამაზე ან შეიძლება ობიექტები გაცილებით ღრმად იყოს კლდეში რა ამაზე რას ფიქრობ ხო პირველ რიგში თქვათ რომ ობიექტები რომელიც მდებარეობს იგივე ისპაჰანში იქვე თეირანის სიახლოვთან ხომის სიახლოვეს ეს ირანი არის ზოგადად ფორდოა ხომის სიახლოვეს ფორდო აბსოლუტურად ხო თუნდაც ნეთენზი ფორდო ნეთენზი უფრო დაბალსაც 40-50 მეტრზე მდებარეობს მაგრამ ფორდო უფრო ღრმად მდებარეობს აი ფორდოსთან დაკავშირებით არის არაერთგვაროვანი ინფორმაცია ხო ანუ რამდენზეა სიღრმეზე მანდ ობიექტი და 60-დან 80 მეტრამდე ხო, მაგრამ ზოგიერთი ინფორმაცია იყო, რომ 200 მეტრი და შეიძლება ეგეთ სიღრმეც იყოს. ხო, ანუ ინფორმაცია აქვს, ამას რა თქმა უნდა ირანი არასაჯაროებს. რაც ყველაზე მთავარი არის ჩვენი აქიდან გამომდინარე ამაზე პასუხის გაგება მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება ვიხილოთ, თუ კი დამადასტურებელი სატელიტური ფოტოები აღმოჩნდა, რომელიც ასევე მათ შორის ურანიუმის კვალს დააფიქსირებს. ანუ ძალიან რთულია ზოგადად იმაზე საუბარი განადგურდება თუ არა რაღაც შიგნით, ხო, სადაც ურანის გამდიდრება მიმდინარეობს. მაგრამ ისრაელის მხრიდან ეს ოპერაცია არ არის რაღაც ერთჯერადი და სწორედ ამიტომაც ხდება ხაზგასმა რომ ის ამბობს რომ მანამ გააგრძელებს ამ ოპერაციას სანამ ის თავის მიზანს არ მიაღწევს. რა თქმა უნდა საუბარი იმაზე რომ ირანის მთელი პროგრამა განადგურდება და არაფერი აღარ დარჩება, იქ ცოტა რთული მისაღწევი იქნება, მაგრამ მნიშვნელოვანი ზიანი ან თუნდაც პოლიტიკური ნების დაკარგვა, რომ ბირთვული რაღაცზე მუშაობა მართლაც შეწყდეს. არის ორდი ის, რაც შეიძლება ის რაც კონდეს დეკლარირებულ მიზნად. ხოლო როდესაც შეიძლება აღნიშნე ძალიან სწორედ დასავლურ მიდგომებში, რომ დასავლეთი კარგად ვერ ხვდება არსებულ საფრთხეს, ეს ძალიან სწორი შენიშვნაა და ზოგადად დასავლეთი ძალიან ბუნდოვნად იცნობს აღმოსავლურ სახელმწიფოებს, აღმოსავლურ ესე ვთქვათ მიდგომებს, კულტურას და მათ შორის, როდესაც ისლამური სახელმწიფო ISIS-ზე მაქვს საუბარი, მას ჰქონდა სიკვდილის ღია კულტი გამოცხადებული, ამაზეც ვერ ხვდებოდნენ როგორ შეიძლება რას ნიშნავს აპოკალიფსური კულტი. შეიძლება აპოკალიფსური კულტს მიხვდე, რაც ნიშნავს რაცა რამდენიმე ინდივიდი სადღაც პერსონალურ კულტს აყალიბებს 20-30 კაციანს, მაგრამ რთულად წარმოუდგენიათ რომ ამას მილიონები მისდევდეს. მაგრამ ხდება ეგრე. და ამასთანავე უნდა გავიხსენოთ ისიც რომ ხომეინის პერიოდიდან მოყოლებული ირანს აქვს არა მხოლოდ მართლაც ისრაელის განადგურება, არამედ მას აქვს დეკლარირებულად რევოლუციის ექსპორტი. ანუ ის ცდილობს რომ ისეთი როგორც ირანია გახადოს ყველა სხვა სახელმწიფო. ანუ მისთვის ეს რაღაც ბრძოლა, ანუ მცირე ჯიჰადი არ შემოიფარგლება მხოლოდ იმით რომ მოხდეს მხოლოდ ირანში რაღაც სიტუაციის გამყარება.
ირანის ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსი არ არის პასუხისმგებელი მხოლოდ ირანის შიგნით ამის დაცვაზე, არამედ ის არის პასუხისმგებელიც ამ არსებული მიღწევის, რაც ისინი ამას ამბობენ, დიდროს მიღწევა ეს ყველაფერი, ამ მიღწევის გავრცელებაზე მთელს ახლო აღმოსავლეთში. რაც ყველაზე საინტერესო არის, ისრაელის მხრიდან ღიად გაკეთდა განცხადება, რომ ისრაელი ყოველთვის იყო თანახმარიაურად მოლაპარაკებაზე, მაგრამ მოლაპარაკება იმ პირობებში, რომ ეს ემსახურებოდეს დროის მოგებას და შემდეგ ამ დროის მოგების შემდეგ ერთღამესაც უწევ ტესტის ჩატარებას ირანის მხრიდან და ბირთვული იარაღის გამოტანას, ეგრე არ მუშაობს. ანუ ძალიან მარტივად უყურებს რა ისრაელის საკითხს. ისრაელისთვის პრევენცია ან არის, ან არა. ის რომ თან პრევენცია არის და თან მიუშვათ ირანის ესე ვთქვათ რადიაცია, ირანის ურანიუმის გამდიდრება და უშათ თუნდაც 80%-ზე და მე ვთქვათ რომ 80% არაფერი არ არის, თავარი 95 არ იყოს და რაღაც არ იყოს მე ბირთვული იარაღი ჩამოყალიბებული. ისრაელი ამას არ ენდობა და ამბობს რომ მე უბრალოდ ვერ ვენდობი ირანს, რომელიც ყოველთვის, როგორც მას ეძახიან, თაღლითურ სახელმწიფოდ იქცევა და ცდილობს ძირი გამოუთხაროს ისრაელს და ცდილობს დააფინანსოს ყველა ანტიებრაული დაჯგუფება მთელ მსოფლიოში. ცნობილი ამბავია რომ იგივე ჩვენ რო ლიბანზე ვსაუბრობთ ხო ჰეზბოლაზე. ჰეზბოლას მინიმალური შანსი ექნებოდა მისი სრულად განვითარების, რომ არ ყოფილიყო 80-იან წლებში ათობით მილიონის დახმარება უშუალოდ ამ შეერაღებულ ძალებთან მიმართებით და პრაქტიკულად ისრაელის მხრიდან ამ ყველაფერზე პასუხი იყო ის, რომ თუ კი ირანი ამ პროცესს გააგრძელებდა, ისრაელი ამას აუცილებლად გასცემდა, ასე ვთქვათ, შესაბამის პასუხს. ანუ აქ არის აი თეორია რო შემოვიტანოთ, ხო, მინიმაქსის თეორია, საერთაშორისო ურთიერთობებში ცნობილი რეალიზმის თეორიული თეორია, რომ მაქსიმალური საფრთხის მინიმუმამდე ჩამოყვანა არის უმთავრესი პრიორიტეტი. და ისრაელისთვის ეს მაქსიმალური საფრთხე კონკრეტული არსებობდა. ის არსებობს არა მხოლოდ ის, რომ მოდი ერთხელაც დაუშვათ პალესტინელები, ასე ვთქვათ, ან პალესტინის მხარდამჭერი ძალები უბრალოდ შეესევიან ისრაელს და ისრაელს გაანადგურებენ, ეს კი არ არის მხოლოდ, რაც ეს ერთი შიში არსებობს. მეორე შიში არსებობს ის, რომ უბრალოდ კონკრეტული სახელმწიფო, რომელსაც ექნება ბირთვული იარაღი, როგორც თავადაც აღნიშნეთ, ბირთვული იარაღს ან უშუალოდ გამოიყენებს, ან მესამე ძალის მეშვეობით. აქ რა მომენტია, ესე ბეგინის დოქტრინის სახელით, აი ცნობილი მენაჰემ ბეგინის სახელიდან მომდინარეობს, რომ სახელმწიფოებს, რომელთაც აქვთ განსაკუთრებული მტრული და გაცხადებული მტრული მიდგომა ისრაელის მიმართ, არ უნდა ქონდეთ ბირთვული იარაღი. პირველი მაგალითი იყო ერაყი, როდესაც ოსირაკის ბირთვული რეაქტორი დაბომბეს და ნუ მეორე ყველაზე რადიკალური მაგალითი ბუნებრივია არის ირანი რა და ისე კი აღნიშნე რატომ ვერ მისცემს თუნდაც აი მართლა რელიგიური მოსაზრებიდან გამომდინარე ახლა აქვთ იდეოლოგია რომელიც აცხადებს რომ ისრაელზე უნდა ილაშქრონ იერუსალიმში შევიდნენ და ავი იარაღი ისედაც ბევრი აქვთ უკვე ბალისტიკურ რაკეტებზე ამბობდა ახლა ბირთვული იარაღი აკლდათ კიდევ მაგრამ მეორე ხრივ ხო ანუ ისრაელი ხა რასაც აკეთებს რა ამას სამხედრო განვითარება რა შეიძლება მოყვეს ეგეც ძალიან საინტერესოა თუ კი ვერ მოხდა ამ ობიექტების განადგურება ჩვენ შეიძლება ისე მივიდეთ რა სიტუაციამდე იცე და ისე შენაც ახსენე რა მოჩვენებითი მშვიდობა ირანი ისე ვიტყვის რომ კი აღარ გავამდიდროთ ურანი და ამ შემდეგ მაგრამ კიდევ უფრო გააძლიერებს ამ ობიექტების დაცვას რა ანუ პრინციპში ახლა ნეთანიაჰუს გამოვიდა და თქვა რომ კიდე რაღაც ხანი გაგრძელდება ანუ ეს ოპერაცია ამჯერად მაინც თუ არ მივიდა რაღაც ლოგიკურ დასასრულამდე როდესაც ირანს ზუსტად ყველას ეცოდინება რომ აღარ აქვს შესაძლებლობა განავითაროს ბირთვული პროგრამა მშვიდობიანი პროგრამაზე არა საუბარი ანუ მაშინ გამოდის რომ ეს ოპერაცია ძალიან ტყუილად ჩატარებული სრულიად და მეტის მე ვფიქრობ რომ როგორც თავადაც შესავალშიც აღნიშნე ამით გააძლიერებს უფრო მეტს დახარჯავს, უფრო მეტ ენერგიას მიმართავს ის რომ ბირთვული იარაღის საჭიროებას უფრო მნიშვნელოვნად დაინახავს და მე ვიტყოდი რომ არა მხოლოდ ამ ბირთვული პროგრამას გააგრძელებს ის, არამედ როგორც ირანის მხრიდან უკვე გამოსული არის ირანი და აპირებს ეს თქვა ჩაეხსნას ყოველგვარ მოლაპარაკებას. გაუცილებლობის შეთანხმებიდან გამოსული არის, ესე იგი ის უკვე მიზანმიმართულად დაიწყებს ამაზე მუშაობას და ყველანაირ რესურსს მიმართავს აქეთკენ. და მოდი ვთქვათ ესიც რომ ირანს ჰქონდა 3000-მდე ბალისტიკური რაკეტა. აქედან ოღონდ ეს 3000 შეიძლება მინიმალური იყოს, ანუ მაგას ვერ საუბრობ. ხო, ეს ზუსტად არის. ზუსტად 3000 ჰქონდა, რაც დაახლოებით არის ნავარაუდები. აქედან 2000 წვდება უშუალოდ ისრაელს, წვდებოდა ისრაელს და მისი ამ ბალისტიკური რაკეტების როდესაც ის ახდენდა რაღაცას ჩვენებას, აღლუმებზე იქნებოდა თუ რაღაც ლოკალურ წარმოდგენებზე იყო, სულ იყო
საზომად დასახული წდებოდა თუ არა ის ისრაელს. ანუ მისთვის ეს არ იყო რა რაღაცა მოდი აი უბრალოდ კარგი რაკეტაა და კარგად ადის ესე ვთქვათ ატმოსფეროზე და ფენებში და მოწყვეტით ვარდება როგორც ბალისტიკური ტიპური რაკეტა არა. მისთვის ეს იყო საჩვენებელი შოუ თუ როგორ იბომბებოდა ებრაული ქალაქები და სოფლები. ანუ ეს ამაზე იყო ორიენტირებული და სხვათა შორის ის დაგვნიშნოთ რომ ბალისტიკური რაკეტა არ არის მხოლოდ რაკეტა რომელიც ესე ვთქვათ მიწიდან ფრინდება რაკეტასავით ადის ატმოსფეროზე და ფენებში და შემდეგ მოწყვეტით ვარდება. რამდენიმე თავაკის სახით ხო ქობინის სახით. არამედ მას შეუძლია ბირთვული ქობინა გადაიტანოს. ანუ ესე თქვა რომ ბირთვული არ მოხდეს არა რომ კონდეთ და თვითფრინავიდან ჩამოაგდო. არა რაკეტებით. აი ის რაკეტები რომელიც თელავის ბომბავს, ესე თქვა და მივიდა თელავის რამდენიმე ესე თქვა უბანი დაბომბა და არა მხოლოდ თელავის ხო? ვიხილეთ იგივე დასავლეთ ნაპირზე ჩამოვარდა ესე თქვა ბომბები სადაც პალესტინელები ცხოვრობენ სხვათა შორის. და არამედ ამ შეიძლება გამოიწვიოს ბირთვული იარაღის გადატანა და ბირთვული იარაღის გადატანა გამოიწვიოს მსოფლიო მშვიდობა დადგება ეჭქვეშ და ამ შემთხვევაში როგორც კი ვიხილავთ ჩვენ მსგავსი მით უმეტეს რეკლამირებას მსგავს მეთოდზე რომ აი მოდი ამის გაკეთება შემიძლია ჩვენ შეგვიძლია გარანტირებულად ვთქვათ რომ ირანი თუ კი შექმნის ბირთვული იარაღს მისი მეზობლები როგორც მინიმუმ თურქეთი და მისი არაუშუალო მეზობელი მაგრამ მომიჯნავე სახელმწიფო ზღვის გაღმა სახელმწიფო საუდის არაბეთი აუცილებლად დაიწყებს ამაზე მუშაობას და მე კიდევ უფრო რთული იქნება ამის შეჩერება ანუ პროცესი არის ესეთი რომ აქ ბირთვული იარაღის დაძრა ახლო აღმოსავლეთში და ისლამურ სამყაროში იქნება დომინოს ეფექტის მქონე. ისრაელს სავარაუდოდ აქვს ბირთვული იარაღი, რა თქმა უნდა ის ოფიციალურად ამბობს რომ მას არ აქვს ბირთვული იარაღი, მაგრამ მან ვიცით რომ მაღალი ალბათობით ის ბირთვული იარაღს ფლობს, თითქმის დანამდვილებით შეიძლება ამის თქვა. და საინტერესო არის ის რომ ისრაელი ყოველთვის ფრთხილად ეკიდებოდა ამ საკითხს და ამბობდა რომ მისთვის ბირთვული იარაღი იყო და ეს ბირთვული შეიძლება პოტენციალურად ყოფილიყო თავდაცვისათვის გამოყენებული მხოლოდ. ანუ არც ერთ შემთხვევაში ის არც ერთ მეზობელს ამით ღიად ან ირიბად ან არც ერთ ფონზე არ დამუქრებია. და სხვათა შორის ისრაელში არის უკაცრავად ძალიან კარგად გავრცელებული გამოთქმა რომ ის პირველი ომი რომელსაც ისრაელი წააგებს იქნება ის ბოლო ომი, რომელსაც ისრაელი იომებს. ანუ აქედან გამომდინარე ეს მდგომარეობა, რომელსაც ახლა ისრაელში არის მიმართული მითქენ რომ ირანის მხრიდან აღარ მოხდეს არც პირდაპირ და არც ირიბის საბრძოლო ოპერაციების წარმოება უშუალოდ ისრაელთან მიმართებით, ეს ერთი და მეორე ვეღარ შეძლოს ირანმა იმგვარი შეერაღების აი ვუნდერვაფეს რო ეძახენ საოცარი იარაღის შექმნა რომელიც პრაქტიკულად დაძლევს ისრაელის ნებისმიერი სახის წინააღმდეგობას და მით უმეტეს იმ ფონზე რომ ირანისგან განსხვავებით ისრაელს სტრატეგიული სიღრმე არ გააჩნია. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ანუ ირანისგან და ნებისმიერ ბირთვული სახელმწიფო რო აიღო ჩრდილო კორეასაც კი აქვს გარკვეული სტრატეგიული სიღრმე. ისრაელს არავითარი სტრატეგიული სიღრმე არ გააჩნია. გაძრება პირობითად ერთი რაკეტა და ჩვენ ხედავთ რომ მსგავსი შემთხვევები მატულობს ანუ რკინის გუმბათი საერთოდ არა დაცვის 100%-იანი გარანტია და რა იგივე ხა რო ავიღოთ პირობით დაპირისპირება შეერთებულ შტატებსა და საბჭოთა კავშირს შორის ყოველთვის არსებობდა ეს ბირთვული დოქტრინა შენც კი იცი გარანტირებული ურთიერთგანადგურების დოქტრინა მედრას ერქვა mutually assured destruction ხო ანუ ორივე ქვეყანამ იცოდა რომ ქონდა იმდენად დიდი ტერიტორია რომ აქ ყველა სილოს, ყველა წყალქვეშა ნავს თუ ყველა სტრატეგიულ ბომბ დამშენს ვერ განადგურებდი 1, 2 თუ 3 დარტყმით. ანუ არა მარტო პირველი დარტყმა იქნება და მეორე დარტყმაც იქნება და მესამე და აქ პირველივე დარტყმა გაძურება და ანუ მორჩა ისრაელი როგორც სახელმწიფო აღარ იარსებებს. ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია რომ გავითვალისწინოთ რომ ძალიან ხშირად ხა იგივე ქართულ ინტერნეტ სივრცეში შეგხვდება რომ აი თუ ისრაელს აქვთ ჩრდილო კორეას ირანსაც უნდა ქონდეს ჯერ ეს ქართველები რატომ გულშემატკივრობთ ვალელშიკობთ ირანს ჩემთვის სრულად გაურკვეველია მაგრამ ზუსტად ის არის რომ ისრაელისთვის პირველი წაგებული ომი როგორც შენ სწორად თქვი არის ბოლო წაგებული ომი ისედაც არ აქ ისტორიულად კარგი ურთიერთობები მეზობლებთან დამოუკიდებლობის შექმნის პირველივე დღიდან ყველა მეზობელი ცდილობდა ისრაელის განადგურებას და ეხა არის ირანი რომელსაც აქვს ყველა ამის შესაძლებლობა და აქვს ყველაზე მთავარია აქვს ამის გაკეთების мотиваცია რა ხო და ну ბუნებრივია ხა ამას ისრაელის სახელმწიფო ვერ შეეგუება თვითგანადგურების რეჟიმში მოუწევს მაშინ გადასვლა და ერთ საინტერესო მომენტია რაც შენ ახსენე ანუ პანდორას ყუთები თუ წარმოვიდგინოთ ანუ ბირთვული იარაღის ისტორია რო ავიღოთ ხო პირველად ბუნებრივია შექმნა შეერთებულმა შტატებმა ხო შემდეგ მალევე ჰქონდა საბჭოთა კავშირს შემდეგ ნელ-ნელა ეს კლუბი სახელმწიფოების გაფართოვდა და სადღაც ინდოეთ პაკისტანზე ეს გაფართოება შეჩერდა მაგრამ აი ხა
ირანი თუ წარმატებით განხორციელებს თავს ბირთვული იარაღის პროგრამას, ყველა ვარიანტში მუსლიმური ქვეყნებიდან თურქეთი და საუდის არაბეთი უეჭველი აქვთ ამათ ტერიტორიაც აქვს შესაბამისი, შეიძლება საუდის არაბეთს არ ქონდეს სამეცნიერო პოტენციალი, მაგრამ ფული აქვს იმისთვის, რომ ეს სამეცნიერო პოტენციალი იყიდოს და იგივე თურქეთი და იგივე საუდის არაბეთი ვერ შეეგუებიან ნომერ პირველი შიიტური სახელმწიფოს მსგავს გაძლიერებას, რომ იმიტომ რომ ამ რიტორიკის უკან რაღაც რომელიც პირდაპირ თქვა თვალთმაქცობა რაღაც გმობენ ირანის დაბომბვებს და ასე შემდეგ არ უნდა გავუწოდეს რომ თურქეთი და ირანი ხა საქართველოს ისტორიიდან გვახსოვს ზოგადად მათი ომები და პლუს საუდის არაბეთი და ირანი ანუ უდიდესი სუნიტური სახელმწიფო მექა და მედინა და აქეთ უდიდესი შიიტური სახელმწიფო ანუ იდეოლოგიური დაპირისპირება მათ შორის ასე ტემპერატურა რო ავიღოთ, მოდი ეს ვთქვა, დაპირისპირების გრადუსი რო ავიღოთ, განსაკუთრებით მაღალია, ვიდრე ნებისმიერ ქრისტიანულ კონფესიას შორის. ხო? და ანუ ამ შემთხვევაში რა ხდება? ხო, მიიღო ირანმა ბირთვული იარაღი. პირველი რაც აკეთებს თურქეთი და საუდის არაბეთი, როგორც შენ თქვი, იძენს ბირთვულ იარაღს და ამ შემთხვევაში გლობალური თუ რეგიონალური უსაფრთხოებისთვის გაცილებით უფრო ძიმე სურათი დადგება. ანუ რეალურად ეხლა რაც ისრაელი აკეთებს, დიდ სამსახურს უწევს სხვა სუნიტურ ქვეყნებსაც რა. ეგ არის. აბსოლუტურად სწორი შენიშვნა. სხვათა შორის ბაჰრეინი ძალიან პატარა სახელმწიფოა, ხო ვიცით ჩვენ სპარსეთის ყურეში, ბაჰრეინში შიიტები მოსახლეობა ცხოვრობს და ირანი დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდა და აკეზებდა პროცესებს მიყავდა რომ იქ მოსულიყვნენ პროირანული ხელისუფლების წარმომადგენლები. იგივე საუდის არაბეთის აღმოსავლეთ სანაპიროზე სპარსეთის ყურეს სადაც ვახსენეთ, ხო? სადაც ნავთობის ყველაზე დიდი რეზერვები მდებარეობს. იქაც შიიტური მოსახლეობა ცხოვრობს. დიდი 4-5 მილიონი დაახლოებით. იმათ გამოყენებასაც ცდილობდა ირანი, რათა საუდის არაბეთის წინააღმდეგ გამოყენებინა და ასე თქვა წაეკეზებინა ისინი. აქედან გამომდინარე ის დაშვება, რომ აი მოდი ირანი ბირთვული იარაღ შექმნის და ის თუნდაც არ შეეცდება მეზობლებში კიდევ უფრო მეტად სიტუაციის არევას და თან იმ ფონზე რომ შიგნით გარანტირებული მშვიდობა ექნება, ეგ გამორიცხულია და სხვათა შორის ეგ საუდის არაბეთში არაერთხელ ითქვა და არაერთხელ გახდა ხაზზე ხაზგასმა რომ ისინი მანამ უყურებენ ერთგვარად ამ ირანს ამ მდგომარეობაში, სანამ ირანი კიდევ არის ერთგვარად მოწყვლადი, ხო? იმიტომ რომ თუ ირანი მოწყვლადი აღარ იქნება, მათი პოზიციები შეიძლება სრულიად შეიცვალოს. ანუ ამ მდგომარეობას ეგუებიან ერთგვარად, ხო? იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები ღიად ეუბნება ისრაელის მხრიდან არის სიგნალები, რომ ირანი ამას ვერ გაბედავს, ვერ იქნება ღიად შემომჭრელი, იქნება ღიად წამაქეზებელი, მაგრამ თუ კი ირანმა ეს ყველაფერი შეძლო და საბოლოო ჯამში პროირანული, მეტწილად პროირანული ხელისუფლება ყავს დღეს ერახს. რატომ არ შეიძლება სიტუაცია არიოს იმგვარად საუდის არაბეთში, იმგვარად შეცვალა სიტუაცია თუნდაც სპარსეთის ყურის ქვეყნებში, რომ ამით მივიღოთ ჩვენ სრულიად განსხვავებული არა მხოლოდ ცივი ომი, არამედ მესამე სახელმწიფოებში ომი, აი პროქსი ომს რო ეძახიან, დაახლოებით ისეთივე და მსგავსი როგორც შეიძლება იყოს იემენში. ამიტომაც და იგივე თავი დავანებოთ ამას საქართველოს სწორი აღნიშნეთ და სწორი გაუზვით ხაზი იმ ფაქტს, რომ ირანისათვის იმპერიული ლოგიკა არსად გაქრა. სხვათა შორის 2017 წელს, როდესაც პირველი სამხედრო სატვირთო დაიძრა თეირანიდან, გაიარა ერაყი, გაიარა სირია, ჩავიდა ლიბანში, ეს ხო დიდი ზეიმი და ღიად ითქვა, რომ ირანის წარსული იმპერიების შემდეგ პრაქტიკულად რაც ირანის იმპერია აღარ არსებობს, ეს მოხდა პირველად, როდესაც ირანული სამხედრო ტვირთები შეუფერხებლად ჩავიდა ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე. ანუ ეს ამბიცია აიქ არის. ანუ იმპერიული ლოგიკა იქ არის. სხვათა შორის დასავლეთს ერთი სერიოზული პრობლემა აქვს, რომ ვერ ხვდება, რომ სახელმწიფოებში შეიძლება კონდეთ იმპერია დღეს და იმპერიული აზროვნება დღეს. საკისებურად უნდა დასავლეთმა თავისი თქვა უარი ამაზე. ხო, და იქ ვერჯერად რომ შეიძლება ეს ყველაფერი არსებობდეს, მაგრამ იქ ეს ყველაფერი კვლავ არსებობს. სხვათა შორის ისიც ფაქტი არის, რომ თუ კი ნაციონალიზმი, ნაციონალისტური ტალღები უფრო ადრე მოიარა და დასავლეთმა და შემდეგ აღმოსავლეთში გადაინაცვლა, იმპერიული ტალღებიც ესე იყო და ჯერ კიდევ იქ ძალიან მყარად არის ესე თქვა, ხო, ეს მყარი ნაციონალიზმი და მყარი რელიგიური ფუნდამენტალიზმი და იმპერიალიზმი და ასე შემდეგ. ანუ სხვა დროება, პოლიტიკური თვალსაზრისით სხვა დროებაა აბსოლუტურად ამ რეგიონში და სხვათა შორის ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ირანის სამხედრო ეკონომიკა მეტწილად დგას ზღვაზე. სპარსეთის ყურეზე და სხვათა შორის სპარსეთის ყურეში გამავალ ნავთობზე, რომლის დიდი რაოდენობა აზიურ ბაზრებზე ხდება, ჩინეთში სხვათა შორის. ეგეც ძალიან საინტერესოა, აქედან გამომდინარე ის ფაქტი, რომ დღეს ისლამური ირანი და ფუნდამენტალისტური ირანი არის ღიად არა მხოლოდ საკუთარი მიზნების განმახორციელებელი, არამედ ღიად შემაიარაღებელი, ირიბად რო თქვათ ეკონომიკური თვალსაზრისით, ისეთი სახელმწიფოები, როგორიც არის პირველ რიგში ჩინეთი და შემდგომ რუსეთი და ჩრდილოეთ კორეა,
ეს გლობალურ საფრთხეს რეალურად ქმნის და ქმნის გლობალური გადანაწილების საფრთხესაც, ხო? ჩვენ ასევე სწორედ აღნიშნეთ ისტორიულად თურქეთ-ირან შორის დაპირისპირება. ჩვენ ვიცით რომ ამ დაპირისპირებებს შორის პერიოდული მიერ შეთანხმებებიც არსებობდა, ხო, იგივე ამასიის ზავი. რატო ვახსენე ეს ყველაფერი? ირანს რო რუსეთთან და ჩინეთთან ერთად ირანი თანახმა რომ გარკვეული ღერძი შექმნას და გადაინაწილოს გავლენის სფეროები, ეგ დიდი ხანია ვიცით და დიდი ხანია არსებობს მაგის მიდგომა, ხო? ამიტომაც ირანზე ნდობა საქართველოს მხრიდან მით უმეტეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ირანი არ წარმოადგენს ისეთ ძალას, რომელსაც აქვს უარი ნათქვამი საკუთარ იმპერიულ ამბიციებზე. და რაც შეეხება სხვადასხვა სპარსეთის ყურება, ახსენეთ აქვე აღნიშნოთ, რომ ისრაელის მხრიდან მიტანილმა იერიშებმა სწორედაც სპარსეთის ყურეში არსებულ პორტებზე, ბიგივე ბენდერ აბასის პორტი არის ერთ-ერთი უმთავრესი პორტი, რომელიც ურთიერთესი არტერია, რომელიც არ მხოლოდ ნავთობის გატანა-გამოტანაზე ორიენტირებული, არამედ იქ ბაზირებული სამხედრო ძალები ჰორმუზის სრუტის გადაკეტვა გახსნაზე არიან პასუხისმგებლები, რომელიც კეტავს სპარსეთის ყურეს, ხო? ანუ ეს არის ის სერიოზული უკვე ნიშანი და სვლა ისრაელის მხრიდან, რომ მას გადაწყვეტილი აქვს ირანის როგორც სამხედრო, ისე რა თქმა უნდა ეკონომიკური დასუსტება იმ ზღვარზე, რომ მას ან შიგნით რეჟიმში შეექმნას პრობლემა ძალიან სერიოზული, ან ისრაელთან მიმართებით ვიღაც შეძლოს მომართება. აი, საინტერესო მომენტია, მაგას მინდა საუბარი, ან ირანი იმუქრება მაგალითად ორმუზის სრუტის გადაკეტვით და უფრო ლოგიკურია ბაბელმანდების სრუტე გადააკეთნოს იემენს, იმიტომ რომ ორმუზის სრუტით ნავთობი რაც მიეწოდება, მაგრამ ჩინეთ და ინდოეთ ყიდულობს, ანუ მისი მოკავშირეები თუ არა, მოდი ვთქვათ, პოზიტიურად განწყობილი ქვეყნები მაინც მის მიმართ და ხა ირანს მოკავშირეები უჭირს. რუსეთის არ იყოს, იმიტომ არიან ხა ჩაიხუტნენ ძალიან ერთმანეთს რა. ანუ რა შეუძლია რეალურად გააკეთოს ირანს. ერთადერთი ამ ეტაპზე რაც ჩანს, ეს არის ბალისტიკური რაკეტებით და ანუ დრონებით ისრაელის ტერიტორიაზე იერიშების მიტანა, რომ ისრაელის მოსახლეობამ, სამოქალაქოებმა იგრძნონ, ეს ვთქვათ, ფასი, რასაც იხდიან ამაში და შეიძლება გაიზარდოს ისრაელის მთავრობაზე წნეხი. დანარჩენი ახლა ორმუზის სრუტის გადაკეტვა ისევ და ისევ არალოგიკური მოჩანს, პლუს თავიანთ ეკონომიკურ ინტერესებსაც არ ტყავენ, ახლა შენთვის და ჩემთვის სასარგებლო არაფერს არ იზამენ, მაგრამ ეს მომენტი არის. სხვა რა შეუძლია ნავთობის ფასები ავარდება ზე. ნავთობის ფასები კი ავარდება, მაგრამ ეს შეიძლება უფრო რუსეთის ინტერესებში შედიოდეს პირობითად. ან რამდენი ხნით ავარდება, ეგეც გაურკვეველია. პირობითად ნავთობის ფასების ვარდნა დაცემა კიდე პირდაპირ კავშირშია იმასთან, როგორი ეკონომიკური აქტივობაა ჩინეთში. რა, მოდი ეს ვთქვათ, შეიძლება იქამდე მაინც ვერ ავარდეს რის იმედით პირობითად რუსებს შეიძლება ქონდეთ. და აი საერთაშორისო არენაზე ერთი რაც აღმოჩნდა, რომ მაგალითად რუსეთის მოკავშირეობას, ეხა დიდი ამერიკა არ აღმოვაჩინეთ ამით, მაგრამ რუსეთის მოკავშირეობას, კაპიკის ფასი აქვს, ხო? გააფორმეს დიდი სამბის სტრატეგია 17 იანვარს 2025 წლის. ხო. მოკავშირეობის შეთანხმება და არც მე-4, მე-5 და მე-6 მუხლი იყო სამხედრო მუხლები. კი, ანუ მთელი ლოგიკა რაც უნდა იყოს, ხო, აი რუსეთთან მოკავშირეობის უნდა იყოს, რომ რუსეთი რამე დაგეხმაროს რა. ხო და ეხლა ისი დამხმარეა რუსეთი უკვე ძალიან კარგად ჩანს. რუსეთს იმის ბერკეტებიც კი არა აქვს, რომ ან ისრაელზე გქონდეს ამე გავლენა, ან საერთოდ გავლენა არა კომპლექსზე. ჩინეთიც მხოლოდ განცხადებებით შემოიფარგლა, სადაც გმობს ამ აგრესიას სუვერენულ ქვეყანაზე და ან არც ერთი მოკავშირე პრაქტიკულად ირანს არ ჰყავს. პლუს შენაც ისაუბრე ეგრეთ წოდებული შიიტური ქამრის შესახებ, ამ ქამრის ყველა კომპონენტი მანამდე მოარღვია ისრაელმა, ხო, არც ჰეზბოლა არ არის ესეთი ძლიერი, ანუ ეს იგივე პეიჯერების ოპერაცია რო გავიხსენოთ, არც ჰამასი და სირიაშიც რეჟიმი მთლიანად შეიცვალა, ხო? და ეხლა აქედან გამომდინარე, რის იმენი უნდა ქონდეს შენერეთ ირანს, აი რა შეუძლია გააკეთოს გარდა იმისა, რაც აკეთებს. დივერსიული ოპერაციების შანსი ქონდა ერთადერთი, მაგრამ ახლა სწორედაც მოსადის ოპერაციები თავად ირანის შიგნით იმის გარანტიაა, რომ ირანის ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსი და მისი ქუცის ბრიგადები, რომელიც ქუცის ძალები, სპეციალური ძალები, რომლებიც მართლაც პასუხისმგებლები იყვნენ საერთაშორისო ოპერაციებზე, საერთაშორისო ტერორიზმის ხელშეწყობაზე, პირდაპირ ვთქვათ, ქუცის ძალების სარდალის მოკლულია მაღალი ალბათობით, იმიტომ რომ ამას არადასტურებს ირანი, მაგრამ ფოტო გამოფინეს ყოველ შემთხვევაში, მათ ისე ვთქვათ განადგურებული სარდლობის და საინტერესო არის ის, რომ თუ კი
ირანს დივერსიული ოპერაციების შედარების საშუალება ექნება. დივერსიული ოპერაციები შეიძლება იყოს არა უშუალოდ ირანელების მონაწილეობით, არამედ სწორედაც მის მიერ დაფინანსებული ძალების, იგივე ისრაელის სამეზობლოდ, ან თუნდაც ჩვენ შეიძლება ვიხილოთ ჩვენ დასავლეთ ნაპირზე და მსგავს სახელმწიფოებში. ამასთანავე ბაბელმანდების სრუტე სწორედ საინტერესო აღნიშნა ეს სრუტე ბარემ სპინალსაც გავუმარტოთ რომ მდებარეობს წითელი ზღვის ესე ვთქვათ ბოლოში და არის ერთგვარი გამავალი შემდგომ ინდოეთის ოკეანისკენ მიმავალ გზაზე. შესაბამისად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პორტი და სრუტე გახლავთ ეს ყველაფერი. იემენელები ცდილობდნენ ჰუდეიდას პორტიდან გაშვებული ესე ვთქვათ გარკვეული დრონებით შეფერხებას იქ მიმოსვლის ძალიან ისეთი იყო ეფექტური იყო პირველ პერიოდში ეს, მაგრამ დღეს ასეთი ეფექტური აღარ არის. თუმცა შეიძლება ვიხილოთ ჩვენ ირანული დივერსიანტების გამოყენება ამ შემთხვევაში და ირანული იარაღის გამოყენება, რათა უფრო მძიმე და უფრო მწვავე კრიზისი გაჩნდეს ამ საკითხთან მიმართებით. ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ირანის სტანდარტული სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლაში დიდი შანსი მას არ აქვს, თუნდაც იმიტომ რომ სირიის გავლით მას აღარ შეუძლია ისრაელამდე მიწვდო ენა, ხო? ანუ თუ აქამდე შეეძლო სირიის გავლით უშუალოდ გოლანის მაღლობებზე გადასულიყო და შემდეგ ომი ეწარმოებინა, დღეს ამის შანსი პრაქტიკულად აღარ არსებობს. მაგრამ ირანს შეუძლია გამოიყენოს არა მხოლოდ დივერსანტები, არამედ გამოიყენოს მათ შორის ტერორისტები, ღია ტერორიზმი დააფინანსოს და მათ შორის გამოიყენოს პირველ რიგში თავისი მომზადებული ტერორისტები, ეს შეიძლება იყვნენ არა მაინც ირანელები, არამედ თუნდაც ესენი იყვნენ ის შიიტი, ასე ვთქვათ, ფანატიკოსი მებრძოლები, რომლებიც ამ ყველაფერზე წავლენ. ნუ აპოკალიფსური სცენარო წარმოვიდგინოთ, რის შანსიც პრაქტიკულად არ არსებობს, მინიმალური არის ყოველ შემთხვევაში, შეიძლება ეს იყოს მცდელობა უშუალო ულტიმატუმის და შემდეგ ყველა იმ სახელმწიფოს წინაშე წარდგენილ ულტიმატუმის, რომელიც ისრაელის საზღვრამდე მდებარეობს, რომ გაგვატარეთ, ანუ საუბარი გვაქვს ნუ ერაყზე და სირიაზე. ნუ ერაყი შეიძლება უფრო მეტად დაეწამოს. ოღონდ საუბრობს სახმელეთო ოპერაციაზე. ხო, ეს იყო შეიძლება აპოკალიფსური სცენარიო, მე რომ ეს არის მინიმალური სცენარი, ამის შანსი არის ძალიან წარმოუდგენელი, მაგრამ ნუ ჰიპოთეტურად რადგან ვიცით რომ იგივე 1973 წლის იომ კიპურის პერიოდში და ვიცით რომ ზოგადად 6 დღიანი ომის შემდეგ ეს ოპერაცია მსგავსი მოფიქრება არსებობდა, რომ ერაყი შეიძლება ჩაბმულიყო უშუალოდ ასე ვთქვათ სირიის გადასარჩენ ოპერაციაში, ახლა შეიძლება ცოტა უფრო შორიდან შევხედოთ და აი ეს ჰიპოთეტურ რაღაც აპოკალიფსურ სცენარში ვთქვათ, რომ აი ირანი შეეცდება სახმელეთო ოპერაციის წარმოებას ისრაელის წინააღმდეგ. რის შანსიც არის ვიმეორებ წარმოუდგენლად მინიმალური და ეს რომ იყოს თუნდაც 1 წლის წინანდელი პერიოდი ესე არ იქნებოდა, იმიტომ რომ მაშინ იყო არა მხოლოდ სირია, არამედ ლიბანში შეიძლება შესვლა და ჰეზბოლას არ იყო ასეთივე სუსტი როგორც დღეს არის, მაგრამ დღევანდელ გადასახადში ირანის არჩევანი და შანსები არის ძალიან ცოტა. მეორე აპოკალიფსური სცენარი ვთქვათ, მაინც დაშვებები რო გავაკეთოთ, ეს აპოკალიფსური სცენარი შეიძლება ყოფილიყო ის, რომ თითქოს ირანი მალავდა ბირთვული იარაღს და ბირთვული იარაღი მას ჰქონდა, მაგრამ არა ასე ვთქვათ, ატესტირებას არ აკეთებდა. ეს რომ ქონოდა ირანს ბირთვული იარაღი, შეიძლება ახლა ეჩვენებინა, რომ მას ბირთვული იარაღი აქვს, ან რაღაც მომდენო რამდენიმე დღის განმავლობაში თქვას, რომ იცი მე ბირთვული იარაღი მაქვს, რის შანსიც მინიმალურია და აქედან გამომდინარე მესამე ცოტა უფრო რთულად წარმოსადგენელი, მაგრამ ესეც აპოკალიფსური სცენარი არის ის, რომ ირანმა შექმნას ურანიუმის ნარჩენებისგან ბინძურ ბომბს რასაც ეძახიან, ხო, რომელიც ასევე ტერორიზმის თვალსაზრისით შეიძლება იყოს გამოყენებული, რაზეც საუბრობენ ხოლმე, რომ ირანს ამის შანსი აქვს. კაი, ეხლა მეორე მხრიდან ირანის ძლიერი მხარე რო ავიღოთ, ტერიტორიული სიდიდე და მოსახლეობა, მე ნაკლებად მოსალოდნელი მგონია, ნულს უწოდდება შანსები, ჩემი აზრით, რომ მან რაღაც შიდა რევოლუცია და აჯანყება მოხდეს. ამისთვის რაღაც ძალიან კატასტროფული სცენარით უნდა განვითარდეს. რა უფრო მოსალოდნელია რაღაც ელიტა მოახდინოს გადატრიალება, ვიდრე ხალხი აჯანყდეს. მაგრამ აი ძლიერი მხარეები, მოსახლეობა, ტერიტორიული სიდიდე და ის რომ მიუხედავად მართლმორწმუნეობრივი მუშაობისა ისრაელის სადაზვერვო სამსახურების და შეერაღებული ძალების ობიექტები, რომლებიც გასანადგურებელია, ну ალბათ ძალიან ბევრი ეგეთი ობიექტია, ჯერ კიდევ დარჩენილი, იმიტომ რომ ისევ და ისევ ჯერ სამხედრო ობიექტებზეა საუბარი და არც ერთი ქვეყანა თავის სამხედრო ობიექტებს ესე ღიად ყოველთვის ხელმისაწვდომს ინფორმაციას არ ხდის და მეორე ირანზეა საუბარი, რომელსაც თავიდანვე იცოდა, რომ ყველანაირი სამხედრო აქტივობა მით უმეტეს ბირთვულ იარაღთან დაკავშირებული უნდა დაემალა, ხო? ანუ აქ ვადგებით სიტუაციას, როდესაც ეს ოპერაცია შეიძლება გაცილებით დიდხანს გაგრძელდეს და ამას აღარ ეყოფა ისრაელის რესურსი. რა? შეერთებული შტატების ჩარევა. ანუ, ყოველდღიურად არის
თქვათ, მეტნაკლები ზეწოლა ისრაელის მხრიდან, რომ აი შეერთებული შტატების ჩარევა, რომ რაღაც მოგეთ სჭირდებათ, თავდაწყდებიან, თუ შეერთებული შტატები ჩაერევა, ბუნებრივია, გაცილებით უფრო მონგებიან პოზიციაში აღმოჩნდება ისრაელი. პლუს დღეს სამ მოვიდოდი აქ გადაცემაში, გავრცელდა ინფორმაცია, რომ 39-ზე მეტი ამერიკული ბენზინგამმართი თვითმფრინავი, ანუ აქ საუბარია თვითმფრინავზე, რომელიც ჰაერში ახდენს სხვა თვითმფრინავების მომარაგებას საწვავით, გადაფრინდა შეერთებული შტატებიდან ევროპის ტერიტორიაზე. და ხა სხვა ვერაფერს დაუკავშირებს სხვა, გარდა ისრაელ-ირანის კონფლიქტისა და პლუს შეერაღების ნომენკლატურაც, რომელიც ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებს გააჩნია, გაცილებით უფრო ფართოა რა. ანუ ისრაელი ამოისუნთქებდა, მოდი ესე ვთქვათ, და გაცილებით მეტი რესურსი ექნებოდა, რომ ჩაერეოს შეერთებული შტატები ამ კონფლიქტში. თუმცა ტრამპი, მოდი ესე ვთქვათ, ტრამპის რიტორიკა იყო, რომ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტს დაასრულებდა და ღაზაში კონფლიქტს დაასრულებდა და ეხლა ეგ გაკლია ამ რიტორიკიდან გამომდინარე კიდევ, რომ პირიქით იქეთ ჩაებას ისრაელ-ირანის ომში. მაგრამ აი შენ როგორ ხედავ, ანუ რა არის ირანის ძლიერი მხარეები ამ კონფლიქტში და ჩაერევა თუ არა შეერთებული შტატები, რატომ კი ან რატომ არა? მარტში ინდოეთის ოკეანეში არის ეს პატარა კონსული დიეგო გარსიაზე ხდება სხვათა შორის ინგლისური ტერიტორია იყო და ახლა ინგლისელებმა დაიწყეს დათმობა ამ ტერიტორიის სუვერენიტეტის გადაცემა. მაგრამ საინტერესო არის ის, რომ დიეგო გარსიაზე ხდება ბომბდამშენების განთავსება დიდი რაოდენობით, ეს მარტიდან მოყოლებული, ვიცით ეს ამბავი, რომლის გამოყენება ჯერ სავარაუდოდ მოხდა იემენთან მიმართებით და ახლა ჰიპოთეტურად შეიძლება განხორციელდეს ირანთან დაკავშირებითაც. ამასთანავე ვიცით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს გარკვეული საზღვაო საჰაერო ბაზები იგივე სპარსეთის წყურის ქვეყნებში, შესაბამისად ჰიპოთეტური დაშვება რო გავაკეთოთ, თუ კი ამერიკის შეერთებული შტატები ჩაება ამ პროცესში, ძალიან მარტივად შეიძლება იყოს ეს თქვა დაბომბვა განხორციელებული ირანის ტერიტორიებზე, უბრალოდ რა თქმა უნდა ირანის მხრიდანაც იქნება პასუხი. ვიცით ასევე, რომ ირანი ირიბად ცდილობს, რომ პროპაგანდის აქტივები აწარმოოს, აგერ რამდენჯერმე განხორციელდა იგივე ერაყში, ქურთისტანის რეგიონში, ქალაქი ერბილის თავზე, სწორედაც ამერიკის საკონსულო სიახლოვეს ჩამოგდება გარკვეული დრონების. განხორციელდა, ესე ვთქვათ, გუშინდელი დარტყმების შედეგად დაზიანდა თელ-ავივში ამერიკის საელჩოს შენობის ნაწილი. ანუ ეს გარკვეული პროპაგანდისტული აქტივობები ირანის მხრიდან არის. და რაც შემდგომ შეიძლება ამერიკის მხრიდან გახდეს იმის საფუძველი, რომ ამ პროცესში ჩაებას კაზუს ბელს გულისხმობ, ანუ ომის ოფიციალური მიზეზს გულისხმობ, თორე რაც შეეხება პოლიტიკურ ნებას, პოლიტიკური ნება მართლაც დონალდ ტრამპთან მიმართებით მინიმალური არის, მით უფრო რომ დონალდ ტრამპის ადმინისტრაციაში ღიად აცხადებენ, რომ რეალური საფრთხე არის შინეთი. მაგრამ თუ კი მოხდა იმგვარი პოლიტიკური შეფუთვა ამ პროცესის, რომ სწორედაც ირანის ჩამოშორებით კიდევ უფრო მეტად დასუსტება ამ შემთხვევაში ჩინეთი, ხო, აი ესეთი შეფუთვა თუ მოხდა და მართლაც თუნდაც ნავთობზე ვლაპარაკობ ჩვენ და პორტების დაბომბვა ხდება, სწორედაც საიდანაც ნავთობი გადის ჩინეთში, აი მაგ შემთხვევაში შეიძლება ვიხილოთ ჩვენ მართლაც ამერიკის შეერთებული შტატების ჩაბმა, მით უფრო რომ ისრაელის მხრიდან შეიძლება იყოს კიდევ ერთ ფაქტზე ხაზგასმა, რომ ეს ფაქტი არის ის ბუდის განმარტოთ კარგად, ხო? ტრამპის მხარდამჭერების დიდი ნაწილი არიან ევანგელისტი ქრისტიანები, რომლებიც ასევე აპოკალიფსზე ძალიან ბევრს საუბრობენ და სხვათა შორის ეს აპოკალიფსი მათი ხედვითაც სწორედაც დგება, ასე ვთქვათ, ლევანტის რეგიონში, იგივე ისრაელისა და გეოგრაფიული პალესტინის რეგიონში. და სულ ამაზე საუბრობენ, რომ ამისათვის საჭირო არის ისრაელის დახმარება, ხო? ამიტომაც მათი ლობი ძალიან ძლიერია და ამ ლობის გამოყენება და ამ ლობის მხარდაჭერა, ეს თქვა ტრამპთან მიმართებით, რომ აი მოდი დავეხმაროთ ისრაელს რადიკალურად და რეალურად, ეგ შეიძლება ისევ ადგილზე იყოს წარმოდგენილი. და რაც ყველაზე მთავარია, ხო, თუ კი ჩვენ ვხედავთ, რომ მართლაც კონფლიქტი გაიწელა ცოტა უფრო მეტად და იმგვარად, რომელიც შეიძლება იყოს და ურთიერთდაბომბვების სერიაში გადავიდეს, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან შეიძლება იყოს ზეწოლა ისრაელზე, რომ შეწყვიტოს დაბომბვები, ან რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს პირიქით ზეწოლა ირანზე, რომ თუ კი არ დათანხმდები მართლაც აი აბსოლუტურად ლამის კაპიტულანტურ მოლაპარაკებებს, მაგ შემთხვევაში მეჩავებები საბრძოლო მოქმედებებში, ხო, ან თუ კი პროცესები ძალიან გაიწელა და დროში გავრცელდა. თუმცა რატომ არა? რატომ არა უფრო მეტი არგუმენტი აქვს პრინციპში, ავადაც არაერთხელ აღნიშნეთ, რომ დონალდ ტრამპი არის ღია და მოფსი, მას უნდა მოლაპარაკება ყველაფერში და ყველაფერზე. ის საკითხს უყურებს როგორც უფრო let's make a deal. ხო, ბიზნესულ მოლაპარაკება, დავსხეთ მოვილაპარაკოთ რა. და მოდი შე რა ბანკოს კარტები გიჭირავს, მე რა ბანკოს კარტები მიჭირავს და ისევ იმშელოთ. ანუ აქ არ არის რაღაც პოლიტიკური სტრატეგიული ხედვები, ისეთი როგორც სხვა ადმინისტრაციების შემთხვევაში შეიძლება ყოფილიყო.
მაგრამ მეორეს მხრივ აქ ხედავთ ასევე იმასაც, რომ დონალდ ტრამპი ცდილობდა, როცა ჯერ კიდევ პირველი ადმინისტრაციის პერიოდში ავღანეთიდან გამოვიდა, რომ ამ ესე ვთქვათ ისლამური სამყაროში არსებული კონფლიქტების ჭაობიდან გამოსულიყო და ახლა ამ ჭაობში დაბრუნება მაინც და მაინც მას არ სურს და ამიტომაც არის, რომ ის მეტწილად ცდილობს, რომ რაც შეიძლება ნაკლები რესურსები დახარჯოს და ნაკლებად ჩაერიოს აი ამ ესე ვთქვათ კონფლიქტურ ვითარებაში. თუმცა ისიც აღნიშნოთ ჩვენ, რომ რა თქმა უნდა მიუხედავად იმისა, რომ ირანს არ სურს ირანის ამერიკის შეერთებული შტატების ხილვა ამ კონფლიქტში, მისთვის ეს უფრო მეტი პიარული სვლა იქნება იმ გაგებით, რომ საკუთარ მოსახლეობასთან მიმართებით შეუძლია გაამართლოს არსებული მძიმე მდგომარეობა, რომელიც მას ამ კონფლიქტის შემდეგ ყველა ვარიანტში დაუდგება. იმიტომ რომ ეკონომიკური ობიექტების დაბომბვა ირანისთვის სერიოზული პრობლემაა. ირანში ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან მძიმეა, ისედაც ძალიან მძიმეა. წყლის დეფიციტი სერიოზული არის. რიგი მდინარეები დაშრა, იგივე ავღანეთთან არსებული სასაზღვრო ზონებში წყლები კიდევ უფრო მეტად გაიშვიათებულია და იქ კონფლიქტის კერები არსებობს. ვიცით რომ იგივე ბალოჩისტანში საკმაოდ რთული სიტუაციაა წყლის მხრივ და ამის დაბალანსება ხდებოდა ის რომ ირანი ამ წყალს გარკვეულად ყიდულობდა კიდეც და შემდგომ მოსახლეობას ურიგებდა, მაგრამ ეკონომიკური სიდუხჭირის და ეკონომიკური მდგომარეობის დამძიმების შემთხვევაში მისი შანსები ძალიან მაღალია მოცემულ რეალობაში. შეიძლება ვიხილოთ ჩვენ სიტუაცია ცოტა უფრო გამწვავებული ირანის შიგნით აი ამ კონფლიქტის დასკვნითი სტადიის შემდეგ და დასკვნით სტადიაზე, ხო, რისი საუბარიც გვაქვს რომ რეჟიმი ჩამოიშლება თუ არა. ამ მოცემულობაში ახლა აი ამ მდგომარეობაში ჯერ ძალიან ადრევია რეჟიმის ჩამოსვლა საუბარი და ნაკლებად რეალისტური ჩანს, მაგრამ თუ კი ჩვენ ვიხილავთ იმას, რომ მართლაც მისი ეკონომიკა იმ დონეზე გამოიფიტა, რასაც ისრაელი ახლა ახორციელებს და ცდილობს განახორციელოს, ამას შეიძლება შეცვალოს. აქ ერთი მომენტია, რომ ირანის ეკონომიკას თუ თქვათ მოსახლეობის ჟინს გამოფიტვის ეტაპი არ დაუდგა ერაყ-ირანის ომის დროს და აი როგორ, ანუ ერაყ-ირანის ომის დროს მთელი დანაღმული მინდვრების გაწმენდა ხდებოდა პატარა ბავშვების მიერ 11-12 წლის ასაკის ბასიჯის დანაყოფების მხრიდან. რომელთაც აი პლასმასის გასაღებს აბამდნენ, აი რომ 60-ში მოხდრილი ჩამოკიდებული, რომ აი ეს იყო გასაღები 60-ისაგან და ნუ არის შემთხვევები, როდესაც თვითმხილველები ყოფილიან ირანელი ოფიცრები, სხვათა შორის, რომელიც მე ირანიდან უბრალოდ გავიდნენ და ამ ინფორმაციამ გამოუწია, რომ ეს თვითმხილველები ყოფილიან 10-11 წლის ბავშვები ერთმანეთთან სანაძლეოს როგორ დებდნენ, რომ აი მე პირველი დავაბიჯებ ნაღმზე და მოვხვდები 60-ში და არა მე პირველი დავაბიჯებ ნაღმზე და მოვხვდები 60-ში. ანუ ის ვიდეოები ახლა რომელიც ვრცელდება, რომ აი ირანშიც ერთობა ხალხი და გულაობს და რაღაც ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამან არ უნდა მოგვატყუოს. იქ არის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც ფანატიკურად რაღაც მსგავსი რაღაცების წამთ, რომ შეაბამენ პლაზმაის გასაღებს და 60-ში მოხდებიან, ანუ რესურსი, ეს ფანატიზმის რესურსი, აქ საკმაოდ დიდია. და ამიტომ არ მოვლენი მე რამე რეჟიმის ჩამოშლას უფრო რეალისტურია, რომ ის რევოლუციონერები, რომლებიც 79 წელს რავი ფეხშველა მოვიდნენ ხელისუფლებაში, დღეს მილიარდერები არიან, უფრო რეალისტურია, რომ მათ რაღაც შეთქმულება მოუწყონ უკვე 86 თუ 87 წლის აიათოლას, რომელიც რაღაც ბუნკერში ზის. რა ნუ ბოლო შეუძლია თქვან, რომ ნუ მოხდა რომელიღაც დაბომბვის ქვეშ და ტრაგიკულად დაიღუპა. შეიძლება ვიღაცას თავის ვიწრო ინტერესებში ეგ უფრო აწოდოს, მაგრამ ირანელი ხალხის აჯანყება 79 წლიდან არის რეჟიმი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მოსპოს ყოველგვარი შანსი აჯანყების, რომელიც ანუ გაცილებით მეტი ადამიანი მან დასჭილი პოლიტიკური აქტივობისთვის, ვიდრე მკვლელობისთვის თუ ნარკოტრაფიკინგისთვის, რომელიც ასევე სიკვდილით იშება. ეხლა ამის რეჟიმის არაადამიანურ სახეზე რო ყურადღება გავამახვილო, მაგრამ ამ წეკრანებზე აღჭობენ ხოლმე და როიალის სიმებზე. ქალების სიკვდილით დასჯა რო ხდება, სიკვდილ მისჯილ ქალებს ჯალათი განჩენის აღსრულების წინ აუპატიურებს. აჰა, სიტყვით ეგ არის, ახლა რაც უნდა ძიმე სათქმელიც იყოს და ძიმე მოსასმენიც იყოს, აი ესაა ამ რეჟიმის სახე, რა, მორჩა გათავდა. ხო და ეხლა რამდენი წელიწადი გამოდის, ხო? 46 წელიწადი ამას აკეთებენ და ამას ამაგრებენ და მან ხა რაღაც სახალხო აჯანყების იმედი, რავი, მე ნაკლებად იქნებოდა. ძალიან სწორი არგუმენტები მოიყვანენ, მაგრამ საპირისპირო მოდი ესე შევხედოთ. კი, საპირისპირო მაინტერესებს. შევხედოთ ის, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ისრაელი მუშაობს ერაყის ქურთებთან. ერაყის ქურთების ერთ-ერთი მთავარი მოკავშირეა. ბალოჯებთანაც მუშაობს. სხვათაშ ნამდვილად ესე არის.
საინტერესო არის ის, რომ ერაყის ქურთისტანს თავისი პარამილიტარული რაზმები ყავს, პეშმარგა, რომელთაც 2022 წლის შემდეგ კავშირები აქვთ მოსაზღვრე ირანის ტერიტორიაზე მცხოვრებ ქურთებთან. 2022 წლიდან მოყოლებული ქურთების დამოკიდებულება ირანის ხელისუფლებისადმი აღარ არის ძველებურად ერთგული, როგორც ეს ყველაფერი იყო. ტენდენცია იცვლება და ისინი ირანის ხელისუფლების მათი დიდი ნაწილი უყურებს როგორც პოტენციურ ჩაგვრელს იმგვარად. მსგავსი სიტუაცია ასევე შექმნილი არის როგორც თავადაც აღნიშნეთ ბალოჩებთანაც, რომლებიც პაკისტანის საზღვართან ცხოვრობენ, სამხრეთის ტერიტორიაზე ცხოვრობენ და მათ გააყავთ თავიანთი რადიკალური შენ მიყავს პერიფერიების აჯანყებისკენ. ქურთები, აზერბაიჯანელები, ბალოჯები, თურქმენებიც, ხო, მაგრამ ამ ყველაფრის შემდეგ, აი ასწორედ ეს არის ძალიან საინტერესო, რომ თუ მსგავსი დემონსტრაციები და მსგავსი გამოსვლებები და თუნდაც თავდასხმები შეიქმნა ირანის შიგნით, აი ამის შემდეგ ირანის ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსი, რომელზეც იდგა რეალურად ეს რეჟიმი, მათი გადასროლა, მათი მიერ შეჩერება, მათი სადამშელო ოპერაციები ამ ტერიტორიებზე განხორციელება შეიძლება იყოს იმის საფუძველი, რომ თავად თვითონ შიგნით ირანულ ქალაქებში სპარსულ მოსახლეობაში მოეშვას გარკვეული სადავეები და ამ მოსახლეობის მხრიდან იყოს აჯანყება. ეს ერთი. მეორე, ძალიან დიდი რაოდენობით შეიძლება იყოს შეტანილი იარაღი. ეს იარაღის შეტანა, რომელსაც ჩვენ მიხილავთ, რომ მოსადი დიდი ხანი ქსელს ქმნიდა ამ ტერიტორიებზე, და ვიცით რომ იგივე 2010 წლიდან ეს საირეზოლო ოპერაციები ტარდებოდა, ეს არა მხოლოდ კომპიუტერული სტაქსნეტის ოპერაცია, რომელმაც გაუნადგურა ასეთ გამძირების საბადოებში, ცენტრიფიუგებში გარკვეული ზარალი შეიტანა. არამედ ვიცით რომ მნიშვნელოვანი იყო თავდასხმები უშუალოდ მეცნიერებზე, ხო, კლავდნენ, იტაცებდნენ, ანადგურებდნენ. აი ახლა 20-მდე მოკლეს. ახლაც ესე არის, ეს ძალიან ძვირფასი რესურსია სხვათაშორის ირანელი ატომური მეცნიერების განადგურება. მაგრამ საინტერესო არის ის, რომ იარაღი, რომელიც და მათ შორის ეს დრონების ქარხანა და ასე შემდეგ, იარაღი, რომელიც შეტანილი იქნა, როგორც ირანის ხელისუფლება ამბობს, ახლა არის მთელი ირანელებზე დაფუძნებული, რომლებიც გადავიდნენ მათ შორის მოსადის მხარეს. თუკი ჩვენ საუბარი გვაქვს დიდ ქსელზე, მათი დახმარება და მათი გამოყენება რეჟიმის წინააღმდეგ შეერაღებულ ამბოხის შემთხვევაში და მოსახლეობის ამბოხის შემთხვევაში ეკვე რეალისტური იქნება. მით უფრო თუკი ელემენტარული სერვისების მიწოდება ვეღარ შეძლო ქვეყანამ, რომელსაც ის ამდენი ხნის განმავლობაში ახორციელებდა, ხო? ანუ ის რესურსები, რომლის გამოც იდგა და ვერ იშლებოდა რეჟიმი, რომელიც მოსახლეობას კვლავ ჰქონდა, მათ შორის რადიკალურ მოსახლეობას, რომელიც მარტო იდეოლოგიის გამო არა, უბრალოდ ესეთი სერვისების გამო და ესე ვთქვათ ინტერესების დაცვის გამო იყო მათ მხარეს, შეიძლება სულად შეცვალონ პოზიცია და თუკი სახალხო ამბოხის მცდელობა იყო, თავადაც როგორც აღნიშნეთ, აიათოლას ირგვლივ მყოფებმა უბრალოდ პოზიცია იცვალა. განამად დაამხონა აიათოლა, უბრალოდ პოზიცია იცვალა და თავად გახდნენ ერთგვარი ლიდერები ამ პროცესთან მიმართებით. ამიტომაც აქ ბევრი ვარიანტია, თუმცა რა თქმა უნდა, ამ მოცემულ რეალობაში ჯერჯერობით ამ სტადიაზე მსგავსი არაფერია. მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ისრაელის მხრიდან ეს აღზევებული ლომი ოპერაციის სახელი, რომელიც ძალიან საინტერესოდ იქნა შერჩეული, სპეკულაცია არსებობს, რომ ეს ლომი არის ზოგადად ირანის შაჰის ირანის სიმბოლო, სასანიდური სიმბოლო, დიახ და შესაბამისად ეს გახლავთ ერთგვარი ნიშანი იმისა, რომ ის ცდილობს დასვას, ასე ვთქვათ, კლავ როგორ თქვა, ანუ რეჟიმის ცვლილებაზეა საუბარი, მაგრამ აი ვერ ხედავ უბრალოდ ბერკეტებს გარდა მართლა ის სრული ჩამოსვლისა ინფრასტრუქტურის და რაც შენ ახსენე ხო პერიფერიებში თუ მოხდა აჯანყება და პრაქტიკულად ტერიტორიული მთლიანობა თუ მოირღვა, ეგ ბუნებრივია რომ კიდევ უფრო დაასუსტებს რეჟიმს. რა მინდა გითხრა, რეგიონალური მასშტაბით რა მათ შორის ჩვენზეც შენიათ რა ასახვა შეიძლება პოს ამ პროცესებმა რა, მაგალითად ხა პირობითად ხალხი დაპანიკდა, ხო? რაც იოდი ვიყიდოთ თუ არა ეს თემა დაიძრა და პლუს ერთი რასაც ვაკვირდებით, აი ჩემთვის პრინციპში როგორ გითხრა, რამე სიურპრიზია თქო, კოც პროპაგანდაში ვერაფერს გეტყვიან, TV, იმედი და პოსტივი რაც იყვენ, იმად დარჩებიან. ანუ დღეს ერთ სისულელს აჯერებენ თავიანთ მაყურებელს და მსმენელს, მეორე დღეს მეორეს. მაგრამ შეიძლება დაგრჩება თქოს ნეთანიაჰუმ გადაასახლა ფერეიდანში ამდენი ქართველი რა, ანუ აი პირობითად რა კი რუსეთს უჭერენ მხარს, ამიტომ თავი ვალდებულად ჩათვალეს მგონი რომ ირანისკენ იყვნენ რა, რეალურად ჩვენ ინტერესი ამაში არაფერი არა, გარდა იმისა, რომ კობახიძე იყო ჩასული 2 პანაშვიდზე რა. ეგაა და ეგ და ხელი ვისაც კი ჩამოართვა, ცოცხალი არავინ არ დატოვეს საბოლოო ჯამში რა და ანუ შენერით რითია ეს ყველაფერი გამოწვეული და რა ასახვა შეიძლება გქონდეს ამ კონფლიქტს ჩვენს რეალობაზე.
ხო, თქვათ რომ ესე ვთქვათ რაღაც ბირთვული დანაგვიანება და ურანიუმის გაჟონვა და ასე შემდეგ რომ მოხდეს ამაზე პირველ რიგში თანამგზავრებიო შეიტყობენ ძალიან მალე და ამაზე იქნება ძალიან მალე ინფორმაცია, ანუ ის რომ საიდუმლოდ რაღაცა მოხდეს და ერთ ღამეში რაღაცა განხორციელდეს არა. მით უმეტეს საქართველოსთან 2000 კილომეტრით არის დაშორებული და ძალიან შორს მდებარეობს ეს ყველაფერი და ესე მარტივად ეს ამბები არ განხორციელდება და არ იქნება და თუ რამე იქნება გავიგებთ ამის შესახებ. ხო, აქ პრობლემა ისაა რომ თუ რამე იქნება შემთავრობიდან კი ვერ გაიგებ რომელიც თოვლისთვის ვერ მოემზადა გურიაში რა. უნდა უყოლო რა CNN-ს თანამგზავრებს და რაღაცებს Twitter-ზე უნდა იჯდნენ. მეორე სერიოზული საფრთხე მიგრაცია. მიგრაცია ის რომ გადინება მოსახლეობის Ირანიდან თუ მოხდა პირველ რიგში თურქეთში ხდება ეს ყველაფერი, ერაყში ხდება, მაგრამ ასევე მისი მოკავშირე სომხეთია. ეს მოკავშირე სომხეთია. შესაბამისად სომხეთიდან შეიძლება ტრანზიცია იყოს საქართველოსთან მიმართებით, რაც არანაირად არ არის საქართველოს ინტერესებში შემავალი. მით უფრო ის რომ ირანის მოსახლეობის კი გარკვეული ნაწილი ცდილობს და აღწიოს შაჰის უკაცრავად აიათოლას რეჟიმს თავი, მაგრამ მისი მეორე ნაწილი ძალიან რადიკალური არის და საქართველოსადმი შეიძლება სულაც არ იყოს კეთილგანწყობილი და ზოგადად რეგიონში მათი შესაძლებლად შემოსვლა საქართველოს ინტერესებში ნამდვილად ვერ იქნება შესული, ისე როგორც აზერბაიჯანის ინტერესებში, რომლებიც ირანს მოკავშირედ ნამდვილად არ აღიქვამენ პირიქით, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, სომხეთთან მიმართებით ირანი უფრო პოზიტიურად იყო განწყობილი ვიდრე და პირიქით ისრაელს საკმაოდ ბევრ შეერაღებას ყიდდა აზერბაიჯანზე. აბსოლუტურად სწორი შენიშვნა. და რა ყველაზე მთავარი არის ირანს არასდროს არ აქვს საქართველოზე უარი ნათქვამი, ზოგადად როგორც აღნიშნეთ, ირანი იმპერიული მენტალობის სახელმწიფოა. ირანის შანსი თუ მიეცემა, ის არასდროს არ თქოს კავკასიაზე უარს. პირიქით ის იმ ლოგიკაში ჯდება, რასაც რუსეთიც ამ ლოგიკას მისდევს, რომ მისთვის რაღაცა გეოგრაფიული ბუნებრივი ბარიერისკენ სწრაფვის ასე ვთქვათ მდგომარეობა აქვს და როგორც რუსეთი ამბობს, რომ აი კავკასია ბუნებრივი ბარიერია, ისევე ბისთვის ბუნებრივი ბარიერი არის კავკასია, ხო, რასაც ღიად საუბრობენ ხოლმე ირანელი ასე ვთქვათ ირანში იმპერიალიზმის ასე ვთქვათ მომხრე ძალები, რომლებიც ვიმეორებ კვლავ არსებობენ და ესენი არ არიან რაღაცა უბრალოდ გამოკეტილი, ანუ ეს იდეოლოგიური ძალები არსებობენ და კვლავ არის მათი გავლენა. და რაც ყველაზე მთავარია, თუ კი ჩვენ ლაპარაკობთ ამ კონფლიქტის ხანგრძლივ განვითარებაზე, ირანი ყველა სახელმწიფოს გამოიყენებს, ზოგადად ყველა მეთოდს გამოიყენებს საკუთარი ასე ვთქვათ ადამიანების დასამალად ვისი დამალად ჭირდება საკუთარი მოსახლეობის იმ ძალების, იმ მარგინალური ძალების ვიზეთ შეიძლება ისრაელი ნადირობდეს, ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი და მეორე ყველა იმ სახელმწიფოს გამოიყენებს, რომ ისრაელამდე მიწვდეს, რომელსაც შეიძლება რაღაც საზღვარი კონდეს, საქართველოს არ აქვს საზღვარი, მაგრამ ზოგადად გარშემოყოფ სახელმწიფოებს, რომ ისრაელამდე რაღაცა მიწვდომა და რაღაცა გავლენა კონდეს. უშუალოდ ჩვენ ერთი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ და შეიძლება იყოს პოზიტიური ამბავი ის, რომ ფრენები საქართველოს თავზე საჰაერო საზზე მიმდინარეობს, იმიტომ რომ ფრენები სამხალხო ავიაციაზე მაქვს საუბარი, სამხალხო ავიაცია ირანზე ვეღარ დაფრინავს და შუა დერეფნის როლი, რასაც ეძახიან, შუა დერეფანს საქართველოს და კავკასიას მისი წონა კიდევ უფრო მეტად აიწევს, რაც ეგ შეგვიძლია ჩავთვალოთ როგორც გარკვეულწილად პოზიტიური, ესე ვთქვათ, სიგნალი. სხვა მხრივ, მე ვიტყოდი, რომ აქ ირანის გამარჯვება ყველა ვარიანტში გამარჯვება რა, ანუ ირანის მხრიდან ბირთვული იარაღის შექმნაზე მუშაობის გაგრძელება და მისი ხელახალი რემილიტარიზაციის დაშვება, თუ კი ასეთი რამ მოხდა, ბევრად საშიშია ყველა სოფლიოსათვის და საქართველოსთვის, ვიდრე მისი დამარცხება და მისი თუნდაც იმ მდგომარეობაში ჩავარდნა, რომ აღიყოს ლამის კოლაფსის, ესე ვთქვათ, კოლაფსის ზღვარზე. და მოდი თქვათ ის ერთი საინტერესო ფაქტიც, რომ ირანის ისლამური ასე ვთქვათ რეჟიმის ჩამოშლის შემთხვევაში არსებობენ უკვე პრეტენდენტები, კანდიდატები ასე ვთქვათ, მათ შორის ერთ-ერთი კანდიდატი არის სწორედაც შაჰის შვილი, რეზა ფელევი, რომელიც ცდილობს მართლაც ირანში გარკვეული გავლენა მოახდინოს. ნაკლები შანსია რა თქმა უნდა მის ხელისუფლებაში მოსვლის, მაგრამ თუ კი ირანში ხელისუფლება შეიცვალა, ირანის პროგრესული ირანი შეიძლება იყოს წამყვანი მთელი ახლო აღმოსავლეთის, იმიტომ რომ ირანი ისტორიულად არა მხოლოდ სახელმწიფო, არამედ ცივილიზაციაა. თავის ცივილიზაცია აქვს მათ ძალიან სერიოზული და ეს შეიძლება იყოს მხოლოდ პროგრესის დამწყები. და პირიქით, თუ კი ირანში სიტუაცია კიდევ უფრო მეტად გამყარდა და ისლამურმა ასე ვთქვათ რეჟიმმა კიდევ უფრო მეტი რესურსი მიმართავ ბრძოლისა და ომისაკენ, ეს საერთაშორისო მშვიდობას დაამძიმებს და შეგახსენებთ იმასაც, რომ ირანის სახელმწიფო ძალიან იაფად მინიმალური დანახარჯით ქმნიდა იარაღს. ანუ მისი მთელი ნიშა იყო ის, რომ შეექმნა თავდასხმეთი შეერაღება მინიმალურ დანახარჯებში. და სხვათა შორის ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც რუსეთმა მას მიაკითხა და დახმარებას თხოვა, როგორც რაკეტებთან, ისე პირველ რიგში დრონებთან მიმართებითაც, ხო? აქედან გამომდინარე, აი ამ იაფიან, კარგად მილიტარიზებულ, ასე ვთქვათ, ირანს თუ კი ამ ოპერაციის შემდეგ მისი, ესე ვთქვათ, კვლავ რემილიტარიზაცია გაგრძელდა და საბოლოო ჯამში მისი ბირთვული განეიტრალება ვერ განხორციელდა, ბირთვული იარაღის განეიტრალება ვერ განხორციელდა, იარაღის და ბირთვული იარაღის წარმოების საშუალებების განეიტრალება ვერ განხორციელდა.
მაშინ შეიძლება მიიღოთ უფრო საშიში ირანი. ამიტომაც ახლა არის ერთგვარი წყალგამყოფი ირანისთვისაც, მაგრამ კოდი ამ ყველაფერში არის ის, რომ ისრაელში არის გასაღები. ისრაელში არის ამ კონფლიქტის გასაღები, ისრაელს რა დრომდენს ეს თქო ისრაელი განახორციელებს დარტყმებს, პრაქტიკულად ეს კონფლიქტი გაგრძელდება, იმიტომ რომ ირანისათვის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ შოკიდან გამოსვლა, რომელიდან ჯერ ის ამ შოკიდან ვერ გამოსულა. კი, თუ რო დარტყმები არ გაჩერდეს ის შოკიდან მაინც გამოვა ადრე თუ გვიან, რა თქმა უნდა უფრო გვიან, მაგრამ შოკიდან მაინც გამოვა, მაგრამ სხვა შემთხვევაში შეიძლება ვიხილოთ უფრო ესე თქვა თუ ის შოკიდან ესე თქვა ჯერჯერობით გამოსვლა არ უნდა ისრაელის მხრიდან იქნება უფრო მეტად ინტენსივობა მომატებული და ხო როგორც თქვენ აღნიშნეთ, საერთაშორისო ძალების მომხრობის მცდელობაც ექნება ისრაელს და ამით სხვა სიტყვებით რო ვთქვათ რუსეთი დაკარგავს და დასუსტება, რუსეთის ინტერესები დასუსტება რეგიონში ერთის მხრივ და მეორეს მხრივ საკმაოდ სერიოზული, აგრესიული, პოტენციური საფრთხემცველი ძალა ჩვენთვის და ზოგადად რეგიონისათვის არ ეცლება მას. ეხლა რუსეთს მინდა კითხო, სანამ დაიწყებდა უკრაინაში ომს, ეგრეთ წოდებულ რუსული კანონით SVO-ს, რუსეთის ამბიციები, რო შეადარო 2022 წლის ამბიციებს, ეს იყო რაღაც გლობალური ამბიცია, რომ გლობალური სახელმწიფო უნდა ყოფილიყო, რომელიც შეერთებულ შტატებსა და ჩინეთთან ერთად რაღაც გლობალურ ამბებს დაალაგებდა, რავი, პატაგონიიდან მოყოლებული, რაღაც ტაკლამაკანის უდაბნოთი დამთავრებული, მაგრამ ამ ეტაპზე ეხლა ხედავთ, რომ რუსეთს არანაირი დიდი ბერკეტები არ გააჩნია ამ კონფლიქტზე ზემოქმედების. მაგრამ ახლა უკვე პირიქით შევხედოთ, თავად ამ კონფლიქტის ზემოქმედება რუსეთს, შენიათ პოვებს თუ არა რამე ასახოს, თუნდაც მოკავშირის დაკარგვის ხრივ. დაკარგვის ხრივ რას ვამბობ? ირანი ისევ დარჩება რუსეთის მოკავშირედ, ბუნებრივია, მაგრამ ირანს უკვე იქეთ სჭირდება შეერაღების მიწოდება, ირანს აღარ აქვს შეიძლება აღარ ჰქონდეს რესურსი იმისა, რომ რუსეთს ძალიან ბევრი შეერაღება მიაწოდოს. მეორე მხრივ, ის უნდა აღნიშნოს, რომ როდესაც ყველაზე მეტად სჭირდებოდა ირანის შეერაღება, ირანული შეერაღება რუსეთს, ეგ ეტაპი შეიძლება გავლილი იყოს, რა, შეიძლება ჩრდილოეთ კორეის ფაქტორი უფრო მნიშვნელოვანი იყოს. შენი აზრით, როგორ აისახება ეს ომი უკრაინაში მიმდინარე ომზე, რა, ფრონტის ხაზი იქ რამენად შეიცვლება თუ არ იქნება არანაირად უკრაინის ქალაქების დაბომბვის ინტენსივობა დაკავშირებული ირანში ომის ინტენსივობასთან. ხო, დრონების მიწოდება, რომელიც რუსეთისადმი განხორციელდა, ბოლო თვეებში მინიმალურად იყო შემცირებული, ისედაც რადგანაც დაეხმარა ირანი რუსეთს უშუალოდ რუსეთის ტერიტორიაზე აეწყო შაჰედის დრონები, შესაბამისად უკვე შემცირებული იყო. მაგრამ იყო აქ იაფიანი ტექნიკის, სამხედრო ტექნიკის, იაფიანი სამხედრო ჩარჩოებისა და ჩონჩხების, სამხედრო ტექნიკის ჩონჩხების მიწოდება, რასაც ისინი რუსები აწყობდნენ ადგილზე და უშვებდნენ ფრონტის ხაზზე. შესაბამისად ამ ხრივ რა თქმა უნდა, გარკვეული რესურსები რუსეთს ჩამოაკლდება, მაგრამ იმდენად დამოკიდებული ის აღარ არის, როგორც უნდა 2022-23 წელს იყო რუსეთი, როდესაც რესურსების აბავში მას გაუჭირდა. დღეს ჩრდილოეთ კორეა რა თქმა უნდა უფრო მეტი მნიშვნელობის შებძენია მისთვის, მაგრამ აქ ვთქვათ ესეთ რაღაცაც. რომ რუსეთი მხოლოდ ვერ უზრუნველყოფს ჩინურ რესურსებს. ჩინეთისათვის სამხედრო ასე ვთქვათ კამპანიისათვის საჭირო რესურსების მიწოდებას. ანუ ამ შემთხვევაში ნავთობზე მაქვს საუბარი, ხე-ტყეზე მაქვს საუბარი, რკინაზე მაქვს, მადანს და სხვა ტექნიკაზე მაქვს საუბარი. და ამის ალტერნატივა იყო ირანი. ანუ ჩინეთის უნდა შემოვიყვანო ჩვენ ამ თელშელობაში, იმიტომ რომ ჩინეთისათვის უფრო მნიშვნელოვანი გახდა ბოლო ხანებში, ესე ვთქვათ, ირანი წმინდა რესურსების თვალსაზრისით, ვიდრე რუსეთისათვის. ბოლო რამდენიმე წელზე მაქვს საუბარი, ანუ უფრო თვეებზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ ეს ყავს ეფექტური ათვისების საგანი. ორივე მხრიდან. ორივე სარგებლობა უნდა ამით, ერთმანეთს უცვლიდნენ საჭირო ტექნიკასა და რესურსებს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ შემთხვევაში ხდება არის ღერძი, ეს ერთიანი ღერძი, ანუ ირანი, ჩინეთი, რუსეთი, აფრიკული სახელმწიფო, ამ შემთხვევაში ბურკინა ფასო რა ვიყოთ, მალი რა ვიყოთ, ჩრდილოეთ კორეა რა ვიყოთ, ეს არის ერთიანი დიდი ღერძი. აი ამ ღერძის ჩამოშლას ვადევნებთ, თვალს იმიტომ რომ თუ კი ჩვენ დავკარგავთ, ანუ ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს რუსული პერსპექტივიდან, რუსული პერსპექტივა თუ კი დაკარგავთ და სირიას, ეს იქნებოდა პრობლემა, მაგრამ და დაკარგეს კიდეც, მაგრამ ბევრად სერიოზული პრობლემა იქნება თუ კი ისინი მიიღებენ ძალიან სუსტ ირანს, რომელსაც აქეთ სჭირდება მართლაც დახმარება. ეს ერთი და მეორე, რაც ყველაზე მთავარია, მისგან იაფიანი რესურსების და მათ შორის რაკეტების და მათ შორის დრონების მიღების საშუალება კიდევ უფრო მეტად შემცირდება. იმიტომ რომ რაზე ჩვენ ვაპარაკობთ თლიანობაში, ეს იყო სახელმწიფო, ანუ ეს არის ირანის სახელმწიფო, რომელიც ყველაფერს აგებდა იაფად.
და შეტევითი შეერაღების იაფად შექმნა იყო პირველი პრიორიტეტი, რომელიც იყო ყველა იმ სახელმწიფოს თავარი მიზანი, რომელსაც ჰქონდა სურვილი ეწარმოებინა საგარეო ომები. არ მაქვს მხოლოდ საუბარი რუსეთზე, არამედ ჩინეთზე, რომელიც რა თქმა უნდა ასევე ემზადება გარკვეული სამხედრო ოპერაციებისათვის ტაივანში და არა მხოლოდ ტაივანში, მის ეს თქვა შემოგარენში, მათ შორის სამხრეთ ჩინეთის ზღვაში. ამიტომაც ეს ერთი დიდი ჯაჭვია და ირანი აქ ასრულებდა მნიშვნელოვან როლს. ახლა უკვე სულ არაფერი აღარ მოხდეს, მეტი დაბომბვა არ აღარ იყოს, უკვე ირანი მძიმე მდგომარეობაშია, მაგრამ უკვე შენახილად შემდგომ სტადიებს ირანის მდგომარეობა ბევრად დამძიმდება და ირანული რესურსების ათვისების საშუალებაც გაჭირდება ჩინეთთან მიმართებით და რუსეთთან მიმართებითაც შესაბამისად ამ ღერძს სერიოზული მოკავშირე ესე ვთქვათ გამოეცლება ხელიდან და რა თქმა უნდა ამის გარდა ეს იქნება ერთგვარი სიგნალიც პოტენციური სიგნალი ამ ღერძის სხვა წევრებისათვისაც რომ რუსეთი და ჩინეთი თქვენ დასახმარებლად არ მოვა. აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ჩინეთზე გაცილებით მეტად რუსეთი აქტიურობდა რაღაც სტრატეგიული შეთანხმებების დადების და რაღაც საერთაშორისო ალტერნატიული ორგანიზაციების შექმნის მხრიდან და ამ ორგანიზაციების და შეთანხმებების უმრავლესობა აუცილებლად მოიცავდა უსაფრთხოების და ერთმანეთის დახმარების პუნქტებს, ან თანამშრომლობა უსაფრთხოება თავდაცვის სფეროში და ეხლა უყურე სომხეთი, რომელიც ODKB-ის წევრი იყო და ყველანაირად ეკუთვნოდა რუსეთის დახმარება, გვერდზე აღმოჩნდა, ხო, გარიყული. სირია ასევე, რუსეთთან მოკავშირეობა ასადის რეჟიმს საბოლოო ჯამში დიდად არ წარადგა. ეხლა ირანი, რომელიც ასევე ვერაფერს ვერ იღებს რუსეთთან მოკავშირეობის სანაცვლოდ, ანუ ამ ეტაპზე მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ირანმა გაცილებით მეტი მისცა რუსეთს და რუსეთიდან რა მიიღო ეხლა ირანმა, რომ აი რაღაც ჩვენ თქვენთანა ვართ, რაღაც დეკლარაციები, მეტი არაფერი, ну რაღაც პამაგუ გენაცვალე ლედ через 5 რა მიმინოში როა ეს ცნობილი სცენა. დაახლოების გავს რაღაცას იღებს რუსეთისგან ყველა მისი მოკავშირე და ანუ ეს პრესტიჟისთვის საკმაოდ დიდი დარტყმა რა მესაქმება რუსეთთან. რატომ უნდა ვიყო რუსეთის მოკავშირე თუ სულელი არა ვარ. რა? ან რავი, ქართული ოცნების ხელმძღვანელობას თუ არ წარმოუადგენ, ანუ ხო, აქვე ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ რუსეთი მხოლოდ იმ სახელმწიფოებთან დებდა მოკავშირეობას, ორი საკმარისი ეს თქვა პირობა უნდა ყოფილიყო, ერთი უნდა ყოფილიყო პრორუსული ავტოკრატია და მეორე უნდა ჰქონდა რესურსები მას. Ну, შეიძლება რესურსები არ ჰქონდა, მაგრამ პრორუსული ავტოკრატია მაინც უნდა ყოფილიყო, ხო? რომელიც რესურსებს რაღაცას უპოვიდა გამოყენებას კონკრეტულ რესურსებს. ხოთაშორის ძალიან ცნობილი ფაქტი არის, რომ რუსეთმა მოაწყო სამხედრო გადატრიალები და მოიყვანა საკუთარი ხელისუფლებები იგივე ცენტრალური აფრიკის სახელმწიფოებში და დასავლეთ აფრიკის სახელმწიფოებში, სწორედ ამ მიზეზით რომ ისინი რესურსებს გამოიყენებდნენ იაფ რესურსებს ძალიან ეფექტურად და იმის იმედი რომ ყოველთვის ისინი დაეხმარებოდნენ იქიდანაც ჩანს რომ იგივე თუნდაც ჩვენო მალიში ვილაპარაკოთ მალიას სახელმწიფოში მალიშიც კი როგორც რუსეთს გაუჭირდა ადგილობრივი ხუნტა და სამხედრო ხუნტა რომელიც ცდილობდა კონტროლი დაემყარებინა მთელ ქვეყანაზე ვეღარ ამყარებდნენ კონტროლს. აი ორი დღეს წინ კიდევ ვაგნერი განადგურეს პუარეგები. ეს კარგად ჩანს იმაზე აზავადის მართლაც აზავადის სახელმწიფო შექმნა რომ სურდა მალიში ძალიან კარგად ჩანს იმაზე რომ მოკავშირეებს აფრიკაში კი ვეღარ ეხმარება. აი იქვე კასპიის ზღვის გადაღმა, რომელიც ერთ-ერთი მთავარი, ესე ვთქვათ, არტერია გახლავთ ამ ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობაზე, რუსეთსა და ირანზე მაქვს საუბარი, აქაც კი ვეღარ და აღარ ეხმარება, იმიტომ რომ რუსეთს არ აქვს იმის საშუალება რომ დაეხმაროს. არა და მართლაც 2025 წლის 17 იანვრის შეთანხმება მე-4, მე-5 და მე-6 მუხლით ღიად ამბობდა რომ უნდა ჩამოყალიბებულიყო საერთო სამხედრო სტრატეგიული შტაბი. უნდა ყოფილიყო შეტაკოორდინირებული მოქმედებები სამხედრო საკითხებთან დაკავშირებით, საერთო წვრთნები უნდა ყოფილიყო და ამ თვალსაზრისით გულისხმობდა ეს პროცესი, რომ რუსეთსა და ირანს შორის იქნებოდა სტრატეგიული სამხედრო თანამშრომლობა, რომელიც სრულიად არაფერზე აღარ არის დაფუძნებული ამ მოვლენებიდან გამომდინარე. და ეს არის გაკვეთილი, რა თქმა უნდა. სტაბშიც ირანის ხილან მიშევა. კიდე გაურკვეველია. ხო, ესეც საინტერესოა და სხვათა შორის ისიც თქვა, რომ ცენტრალურ აზიაზეც თქვა, ორიოდე სიტყვა ცენტრალურ აზიაში საკმაოდ ძიმე წონა ჰქონდა სწორედაც ესე ვთქვათ ირანს და ირანს, რუსეთს და ჩინეთს. სამი ღერძშუა რაღაცა სენდვიჩის პურივი ყველივით იყო შიგნით მოქცეული ეს სახელმწიფოები და ახლა რეალურად თუ კი ჩვენ ვიხილოთ დასუსტებულ კატასტროფულად დასუსტებულ ესე ვთქვათ ირანს ამ ყველაფერმა ცენტრალურ აზიის სახელმწიფოებს შეიძლება კიდევ უფრო იმისკენ უბიძგანო გადააფასონ რეალურად მათი მოკავშირეობა და რუსეთისა და ირანის ესე ვთქვათ მიმართულებით ფსონების დადებას უფრო კიდევ უფრო შეამცირონ და შეცვალონ და სხვათა შორის ჩინეთისადმი ისედაც არსებობდა გარკვეული ტოლვა და ესე ვთქვათ გარკვეული კი ჩინეთიც ძლიერდება ცენტრალურ აზიაში და კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება ამ ფონზე იმიტომ რომ ირანული გავლენები სადაც შემცირდება იქ ვიღაცა ამ ვაკუუმს დაიკავებს
სწორედ ამის შიში არსებობს, რომ ეს ვაკუუმი შეიძლება დაიკავოს სწორედაც მართლაც ჩინეთის მსგავსმა სახელმწიფოებმა, ან თუ ირანის დღესაც პროცესები მოხდა შიგნით და დაიწყო ქვეყანამ რეჟიმად ჩამოშლა, შეიძლება ამ ვაკუუმში მისმა სხვა ისეთმა მეზობლებმაც ისარგებლონ გავლენის სფეროების მოპოვებით, როგორც აღნიშნეთ, აზერბაიჯანია, რომელსაც წლების განმავლობაში ეს სამხრეთ აზერბაიჯანზე საუბარი არ შეუწყვეტავს და სულ მიაჩნია, რომ იქ შეიძლება სიტუაციის გარკვეული სარგებლის მოპოვება თუ კი იქ სიტუაცია შეიცვალა. ეგ სხვა შორის აზერბაიჯანი ახსენდა ზოგადად ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი საუბარია 3+3 ფორმატზე რა და მათ შორის იმაზე რომ საქართველოს მანდ გაწევრებას მე პირადად ამის არ მჯერა. არ მჯეროდა არასოდეს, იმიტომ რომ ქვეყნები რომლებიც ამ ფორმატშია, მათი ინტერესები არა თუ თანხმედრაში არა მტრებზეა საუბარი, ანუ თურქეთი, ირანი, აზერბაიჯანი და სომხეთი და რუსეთი რამე ალიანსში ერთმანეთთან ხო რა სასარგებლოს ვერაფერს ვერ გააკეთებენ რა, იქ კი არა ბრიქსიც ნონსენსია, თუნდაც იქიდან გამომდინარე რომ ინდოეთის და ჩინეთის ინტერესები არანაირად არ ემთხვევა ერთმანეთს, მაგრამ მით უმეტეს აი მსგავსი შემთხვევების მერე, როდესაც რუსეთის სანდოობა იკლებს, რამდენად მოსაოდნელია რუსეთის სანდოობა იკლებს და პლუს ირანიც ახლა დასუსტა. ამ კონფლიქტიდან ირანი გამარჯვებული ვერ გამოვა. შეიძლება მინიმალური დანაკარგებით გამოვიდეს, ან საშუალო რამდენად რეალური გონია 3+3 ფორმატის ცოცხლის უნარიანობა. ხო მინიმალური მგონია და თუნდაც იქიდან გამომდინარე როგორც აღნიშნე კონფლიქტი ამ ფორმატის წევრებს შორის ინტერესთა კონფლიქტი, მაგრამ რაც ყველაზე მთავარი არის, ახლა ამ ვითარების შემდეგ ამ ფორმატისთვის უფრო ნაკლებად ეცლება ვინმეს რომ სერიოზულად აქ გააგრძელოს საუბარი, ანუ ამისთვის დრო ყოველ შემთხვევაში მომდევნო წლები ან რამდენიმე ეს თქვა და ათეული თვე შეიძლება საკითხიც აღარ დადგეს, იმიტომ რომ ეს პრიორიტეტში დღის ეს რიგში არ დგას ამაზე ხო საკითხი. რაც ყველაზე მთავარია, აქ ინტერესები უკვე რა თქმა უნდა იქნება ესე თქვა თურქეთის იმგვარიც რომ ირანის დასუსტებასთან ერთად მისი პოზიციები კიდევ უფრო გაგძლიერდეს და ირანი თავის მოკავშირედ არავის აღარ აღიქვამს. ანუ შეიძლება ფიქრობდეს რომ კი რა საჭიროა რესურსების ამბავში თანამშრომლობა, მაგრამ აი რაღაც სტრატეგიულ პარტნიორობაზე და სამიტებზე მსჯელობა და განხილვა და ეს უკვე რაღაც დონეზე ცოტა სასაცილოწკია. არ სულის საუბარია და სასაცილო არის ამ მოცემულ ეტაპზე, ხო? ანუ იმის იმედად არსებობა რომ ავტოკრატიული, ნახევრად იმპერიული წარმონაქმნები, რომელთაც მართლაც ერების ციხეს წარმოადგენენ, როგორც რუსეთი და ისე ირანი, ხო, მართლა დასხდებიან და შექმნიან რაღაც ძლიერ ალიანსად და სხვა პატარა სახელმწიფოებს აიძულებენ შევიდნენ, ეგ ყველაფერი შეიძლება უმალ რეალისტური ყოფილიყო უკრაინაში რომ რუსეთს გაემარჯვა და აქ რო ეს ამბები არ მომხდარიყო. ახლა სხვა ვითარება უკვე და ამაზე სერიოზული მსჯელობა ახლა შეიძლება პრორუსულ ძალას საქართველოში მართლაც უნდოდეს რომ აქ გაწევრიანდეს და პრორუსული ძალებმა ინტერესები გაატარონ მართლაც. მაგრამ ობიექტურად ვთქვათ, ამის შანსები ნაკლები, მინიმალური და არარეალისტური არის. მით უფრო რომ ამ კონფლიქტის შემდეგ ერთი პატარა დეტალი შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ამ კონფლიქტის როგორი შედეგითაც არ უნდა დასრულდეს ეს კონფლიქტი, თავარი პრობლემა რაც იქნება უკვე ნდობის მინიმუმი ერთმანეთთან მიმართებით, ანუ ნდობა რაც ძველად შეიძლება არსებულიყო, ამის შემდეგ აღარ იარსებებს, იმიტომ რომ ნათელი არის, რომ მოკავშირეს, როდესაც არ ეხმარები და არ მიდიხარ არნაირ ფორმატში, შენ რაღაცში უნდა გენდონ. პირობითად შენ ძმაკაც ჩხუბში გაყევი, მაგრამ ძმაკაცი ჩხუბში არ გამოგყვა და ეს შორიდან ხელი დაიქნია, რომ მე შენთან ვარ, მაგრამ აქვნა ვერ გეხმარები. აბსოლუტურად სწორი შენიშვნა. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ძალიან ეს შინაარსიანი საუბრისათვის. ეთერში იყო გადაცემა აპოლიტიკური კოდი, ვისაუბრეთ ირანზე, გამოგვყევით სოციალურ ქსელებში, Facebook-ზე, TikTok-ზე და გამოიწერეთ ჩვენი YouTube პლატფორმა მისმინე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა.